დილა მშვიდობის ყველას, საქმიანად ვიწყებთ პარასკევს დღეს 16 ნოემბერია. გიორგობის თვე სრულად გახურდა, ყველას წარმატებულ, ბარაქიან და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. 2017 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობამ დაზუსტებული მონაცემებით მიმდინარე ფასებში 11%-იანი ზრდა აჩვენა. საქსტატმა მონაცემები განაახლა, ზრდა არის, მაგრამ რეალობა ასე გამოიყურება ერთ წულზე. მთლიანი შიდა პროდუქტი 10.152 ლარი, ანუ 4.046 დოლარია. ლარი 2 თეთრზე მეტად გამყარდა, ამერიკული დოლარის შეძენა დღეს უკვე 2 ლარად და 68 თეთრად შეგეძლებათ. საქსტატის მონაცემებით ოქტომბერში საარსებო მინიმუმი გაიზარდა და შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმმა 173 ლარი და 80 თეთრი შეადგინა. მთავრობა წამლის სააგენტოს შექმნას აანონსებს. ახალი CP სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს რეორგანიზაციის ფარგლებში შეიქმნება. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ინფორმაციით 2018 წლის პირველი 6 თვის მონაცემებით რისკის ქვეშ დამდგარი ინვესტიციების ოდენობამ 44 მილიონი დოლარი შეადგინა. ელექტრონული სტამპის და ელექტრონული ხელმოწერის გამოყენება რიგი ორგანიზაციებისთვის სავალდებულო ხდება. აი სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობაზე კი კონკურსია გამოცხადებული. GWP-ზე ნახავთ თემებს და პირობებს, მაგრამ კონკურსი გამარტივებული წესით ჩატარდება და განცხადების მიღების ბოლოა და მიმდინარე წლის 21 ნოემბერია, ასე რომ მიჩქარეთ 5 დღე დარჩა. მინდელის შახტი იმ უბნებზე, რომლებზეც პოზიტიური დასკვნა იარსებებს, იქ მუშაობა განახდება. ეს მამუკა ბახტაძემ გუშინ მეშახტეებთან შეხვედრისას განაცხადა, პრემიერ-მინისტრი არაუგვიანეს მომავალი წლისთან შახტის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგიის ჩამოყალიბებას აანონსებს, რომლის გარეშეც მისი თქმით საწარმოს ფუნქციონირება ვერ იქნება მდგრადი. ამასობაში კი რუმინეთის დედაქალაქ ბუქარესტში 23 წლამდელ ახალგაზრდა ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავეთა მსოფლიო ჩემპიონატი საქართველოს ნაკრების ტრიუმფი დასრულდა. ბარაკა ბიჭებო, ქართველ მოჭიდავეებს სამშობლოში 3 ოქრო მოაქვთ, რაც კი გავიტანეთ ბოლო პერიოდში ოქრო, მე მგონი ყველაფერი უკან დავიბრუნეთ. მუგზარ წურწუმია უმაღლესი ჯილდო 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში, გელა ბოლქვაძემ 82-ში და ზვიად პატარიძემ კი 130 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე ფალავნებს აართვეს. ქართველების ანგარიშზე ვერცხლიც არის რამაზ ზოიძე და გიორგი მელიას ბრინჯაო მოაქვს. ჯამში ქართველებმა 126 ქულა დააგროვეს და გუნდური პირველიც წამოიღეს. თან როგორი? მეორე ადგილზე გასულ რუსეთის ნაკრებს 25 ქულით გაუსწრეს და მესამე ადგილოსანი თურქები კიდე 39 ქულით ჩამოტოვეს. საქართველოს ნაკრები პირველია მოპოვებული ოქროს და ჯამში მედლების რაოდენობითაც საქართველოს ნაკრების ანგარიშზე 3 ოქროს მედალია. იაპონელებმა 2, რუსებმა, თურქებმა და უკრაინელებმა კი თითო ოქროს მედალი მოიპოვეს. კი ბატონო. სხვადასხვა სინჯის 5 მედალი ჩამოდის საქართველოში, რუსეთის და თურქეთის ნაკრებებმა კი 4-4 საპრიზო ადგილი დაიკავეს. წარმატებები ჩვენს ბიჭებს და წარმატებები საქართველოს. ბოლო 15 წლის განმავლობაში ათობით უცხოური კომპანია სწორედ თბილისს ირჩევს სამოქმედოდ და უარს ამბობს ბაქოზე, სადაც მონოპოლიზმი და კორუფციაა გაბატონებული. ასე იწყება კვირის პალიტრის ერთ-ერთი სტატია და როგორც ცნობილია, გეტყვით რომ ნორვეგიამ ბაქოში აზერბაიჯანის საელჩოს დახურვა გადაწყვიტა და მისი ფუნქციები თურქეთში ანკარაში მდებარე საელჩოს დააკისრა. თუმცა აზერბაიჯანული გამოცემა კასპიი სათაურით სხვის ბრძანებებს ჩვენ არ ვასრულებთ, წერს რომ ბაქოში რჩება ნორვეგიის სამეფოს გენერალური საკონსულო, თუმცა იმავდროულად გამოცხადდა ღიად, რომ ნორვეგია თავის საელჩოს საქართველოში, თბილისში გახსნის. სკანდინავიის სახელმწიფო საგარეო საქმეთა მინისტრის ინემარი ერიქსენ სორიედე ამბობს, რომ საქართველოში გახსნილი დიპლომატიური წარმომადგენლობის დახმარებით მთელ რეგიონში მიმდინარე მოვლენების უკეთ დაკვირვების საშუალება იქნება. ნორვეგიის საელჩოს ბაქოდან თბილისში გადატანის ფაქტს აზერბაიჯანის სხვა გამოცემებიც გამოეხმაურნენ. გაზეთ ზერკალაში გამოქვეყნდა სტატია სათაურით საელჩოს დახურვა ნორვეგიული კაპიტალისა და ტურისტების საქართველოში გადანაცვლებას გამოიწვევს. ბაქოელი ექსპერტების აზრით
ეს ფაქტი საწყენია, რადგან რეგიონალური ცენტრი საქართველოსკენ ინაცვლებს და ადგილობრივი ექსპერტები იმასაც აღნიშნავენ, რომ ეს გაცხადებულია კვილის პალიტრა სტატიაში, სხვათა შორის, რომ ნახეთ, ციტატას ვაკეთებ, ციტირებ უკაცრავად. დიდ ბიზნეს ადამიანის უფლებების დაცვა შეიძლება არ აინტერესებდეს, მაგრამ მისი საკვანძო მოთხოვნაა ქვეყანაში არსებობდეს როგორც სამართლიანი და დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა, ასევე თავისუფალი ბაზარი. აი ამ თვალსაზრისით ის არჩევანი, რომელიც ნორვეგიამ გააკეთა საელჩოს ბაქოდან თბილისში გადატანით, იმაზე მიანიშნებს, რომ ჩვენი მეზობელი სახელმწიფო უფრო მეტი უპირატესობით სარგებლობს როგორც საქმიანი, ისე პოლიტიკური მნიშვნელობით სამხრეთ კავკასიაში. აი მაგალითად, რამდენიმე წლის წინ ისევ ბაქოელ ერთ-ერთ ექსპერტს დავესესხები, კომპანია Nestlé-მ თავისი რეგიონალური ცენტრი და ამ ფირმას როგორც თვითონ ამბობს, 150 მილიარდიანი ბრუნვა აქვს, ცოტა მეტი აქვს ისე იდეაში. ბაქოდან თბილისში გადმოიტანა და აი ამაზე კვლავ წუხან აზერბაიჯანელი ექსპერტები. ცალსახად კარგი ამბავია. და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად დავიბრუნოთ რეგიონში ცენტრის ფუნქცია. ეს შესაძლებელია მხოლოდ ადამიანური რესურსის მაქსიმალურად გამოყენებით. ჩვენს ხელშია, რომ საქართველოს იყოს მიმზიდველი ყველა იმ ძირითადი მიმართულებით, რაც ინვესტორთა განწყობას განსაზღვრავს. სასამართლო სისტემა, შვიდი და მეგობრული გარემო ინვესტორებისადმი, პროგნოზირებადი საინვესტიციო გეზი და პოლიტიკური კურსი. ესაა. სამწუხაროდ სათქმელად იოლი და შესასრულებლად ხშირად რთულიც. გავლენიანი თრილისტი აქვეყნებს ახალ რეიტინგს, სადაც შეერთებულ შტატებში გახსნილ 13 რესტორანს ასახელებს, როგორც საუკეთესოთა შორის. და იცით ვინ მოხდა ამ საუკეთესო 13 შორის? თქვენ წარმოიდგინეთ შტატებში გახსნილი ქართული რესტორანიც კარგი გოგო. კარგი გოგო. დიახ, აი ამ სახელით მუშაობს ორეგონში, პორტლენდში, ქართული რესტორანი, რომელიც ამერიკელმა წყვილმა მაკინზი კუკმა და შონ ფრედერიქსმა გახსნეს. ქართულ სამზარეულოს და მის მიმზიდველ ნიუანსებს რეგიონში სამშვიდობო კორპუსში მსახურობისას ეზიარნენ აქ და ასე ხელდამშვენებულნი შუაგულ ორეგონში გადაწყვიტეს ჩვენებური რესტორნის გახსნა, მასპინძლები სტუმრებს ქართული ღვინითაც აქტიურად უმასპინძლდებიან და მოკლედ სულ კარგი გოგოები და სულ კარგი ბიჭები ჩვენ თავს. ბარაქა და წარმატება საქართველოს, აქაც და ცხადია საზღვარგარეთ. ქართულ პროდუქტს ამერიკაში არც აქაური წარმომავლობის კოკა-კოლა უჩივის, ჩვენში წარმატებებს, ასეა. მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ნატახტარში კოკა-კოლას ქარხნის მშენებლობა აქტიურ ფაზაშია. ეს პროექტი რეალურად ორი ფაზისგან შედგება. მე გაცილებით მეტი ვიცი ამ პროექტის მესეურისგან და კოკა-კოლას ბოთლერ ჯორჯიას მთავარი აქციონერისგან თემურ ჭყონიასგან, ხოლო იმით შემოვიფარგლები, რისი საუბარიც ახლა შეიძლება. საწარმოში სხვა ნაგებობებთან ერთად კომპანიის ახალი სათაო ოფისიც განთავსდება და ის ჯამში 2000 კვადრატულ მეტრ ფართზე მეც დაიკავებს. მშენებლობის პირველი ეტაპი 18000 კვადრატულ საწარმოო და სასაწყობო შენობების განაშენიანებას გეგმავს და ასევე 760 კვადრატულ საოფისე ფართის ლაბორატორიისა და სხვა ტექნიკური ფართების მოწყობას. მეორე ფაზა უკვე იგულისხმებს ახალი სათაო ოფისისა და 15000 კვადრატული მეტრი ტერიტორიის კეთილმოწყობას, გამწვანების და პარკინგის ჩათვლით. მშვენიერი ამბავია ეს მხოლოდ რენდერია, რასაც ეხლა ხედავთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ესე გამწვანდება და გალამაზდება ნატახტარში აი ეს ტერიტორია, სადაც კოკა-კოლა ბოთლერს ჯორჯიას სათაო ოფისი გადაინაცვლებს. ჩვენ ბიზნეს მედიაში წარმოდგენილები ვხარობთ და ვტკბებით ასეთი პროექტებით, სიფხიზლესაც არ ვკარგავთ, ჩემო ბატონო, აგერ სულ მალე ამ ქარხანაში ჩამოსული უშაქრო კოკა-კოლა ყავი დაგველიოს ერთად, ისე არ ძველი საწარმოს ჩამოსმას უჩივით, მაგრამ ამბობენ, რომ კოკა-კოლას და ნამდვილი ბრაზილიური ყავის მიქსი თან შაქრის გარეშე მცხეთის რაიონიდან ხო სხვა იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ყველა დეტალი, რომელიც ფიზიკური პირთა დაკრედიტების თემაზე ეროვნული ბანკის ინიციატივას უკავშირდება. კომუნიკაცია საზოგადოებასთან, რომელიც აშკარად სხვა თვისებრივად სხვა სიმაღლეზეა ასული სებში და აგერ დასტური ამისაც ეროვნული ბანკი დამატებით განმარტებებს აკეთებს თუ როგორ მოხდება რეგულაციების ამოქმედება, ვის შეეხება და როგორ ისარგებლებენ მისით მომხმარებლები. რა იცვლება ამ რეგულაციით? ამ რეგულაციით სესხის გაცემის მომენტში სესხის გამცემ ფიზიკურ პირზე იმაზე მეტი სესხის ან სხვა ვალდებულების, მაგალითად თავდებობა, დაკისრება ეზღუდება, ვიდრე ფიზიკურ პირს.
ამის გადახდის რეალური შესაძლებლობა აქვს. დებულებით გათვალისწინებულია ასევე გამონაკლისები. მაგალითად, ლომბარდული სესხების დროს შემოსავლების შეფასება აუცილებელი არ არის, თუმცა ამ შემთხვევაში ფიზიკური პირის ვალდებულება მხოლოდ გირაოს საგნით იფარგლება. მოდი დავუსვათ ესეთი კითხვა. ვთქვათ, ოჯახის ყოველთვიური შემოსავალია 3000 ლარი. აი, რამოცულობის სესხის აღებას იპოთეკური სესხისას შეძლებს ოჯახი. და განვიხილოთ კიდევ მეორე ვარიანტი, რომელიც ასევე ეროვნულმა ბანკმა თავისი კალკულაციით მოგვაწოდა და ახსნა განმარტებით, რა მოხდება 5000 ლარიანი ყოველთვიური შემოსავლის შემთხვევაში ოჯახში. მერთმა თქვენს ოჯახებს 5000 და 50000 მისცეს თვეში. სესხის მოცულობა განსხვავებული იქნება სესხის გამცემი ორგანიზაციებისა და საპროცენტო განაკვეთების მიხედვით. თუმცა რეგულაცია სესხის გამცემს უსაზღვრავს მაქსიმალურ ლიმიტს ყოველთვიურ გადახდებზე. მაგალითად, აი 3000 ლარზე სესხის ყოველთვიური მომსახურების თანხა არ უნდა აღემატებოდეს 1350 ლარს 15 წლიანი სესხის შემთხვევაში და ის ვერ გადააჭარბებს 1650 ლარს 5 წლიანი სესხის შემთხვევაში. ეს ნიშნავს, რომ ბანკს შეუძლია მაქსიმუმ 1100 უკაცრავად 100000 ლარის, არა, 100000 ლარის, კი, 100000 ლარის სესხი გასცეს, ეს ნათლილია 12%-იანი წლიური საპროცენტო განაკვეთის შემთხვევაში. არსებული სტატისტიკა და საერთაშორისო გამოცდილება, როგორც ბანკი იძახის, ადასტურებს, რომ ამაზე მეტი სესხის აღების შემთხვევაში რისკი დიდი თან არსებობს იმისა, რომ სესხებელი სესხის მომსახურებას ვერ შეძლებს და შედეგად დაკარგავს როგორც შეძენილ ბინას, ასევე უკვე გადახდილ თანხებს და სხვა ქონებასაც. 5000 ლარის შემთხვევაში ყოველთვიური გადახდები არ უნდა აჭარბებდეს 2500 ლარს. სესხის ვადიანობის 15 წლის პირობებში. ან 3000 ლარს, უფრო მოკლევადიანი სესხის შემთხვევაში. ანუ გაცემული იპოთეკური სესხის მოცულობა არ უნდა აჭარბებდეს ამ შემთხვევაში უკვე 210000 ლარს. ეხლა გადავიდეთ კიდევ ყველაზე მნიშვნელოვან კითხვებზე. ეზღუდება თუ არა საკრედიტო ინსტიტუტს თავდების გამოყენება, ესეც თემა იყო. არ ეზღუდება. სესხის გამცემს შეუძლია მსესხებელთან ერთად დამატებით ფიზიკური პირის თავდებობის გამოყენება, მაგრამ მხოლოდ იმ თანხის ფარგლებში, რისი მომსახურების რესურსიც თავდებს აქვს, ცხადია ამ დებულების შესაბამისად და იმ შემთხვევაში, თუ თავდები პირი წარმოადგენს მსესხებელი იურიდიული პირის მმართველი ორგანოს წევრის, პარტნიორის, აქციონერის ან მათი საოჯახო მეურნეობის წევრის თავდების მიერ კოეფიციენტის დაკმაყოფილება ამ შემთხვევაში უკვე სავალდებულო არ არის. შემდეგი თემა. შემიძლია თუ არა მყავდეს თანასემსხებელი, თუ მაქვს საკმარისი შემოსავალი. კი ბატონო და დიახ. თუ გაგაჩნიათ საკმარისი შემოსავალი, თქვენ არ გჭირდებათ თანასემსხებელი, თუმცა თქვენი შემოსავალი არასაკმარისია, მაშინ შეგიძლიათ თანასემსხებლად გამოიყენოთ საოჯახო მეურნეობის წევრი, რომელსაც აქვს შემოსავალი. და ამ შემთხვევაში სესხის მომსახურების კოეფიციენტში ამ თანასესხებლის შემოსავალიც გაითვალისწინება. და ბოლოს, ეროვნული ბანკის ცნობით, რეგულირება არ გრძალავს არაფორმალური სექტორიდან ან ნაღდი ანგარიშსწორებით მიღებული შემოსავლის შემთხვევაში სესხის გაცემას. სესხის გამცემი შეაფასებს მსესხებლის შემოსავლების მოცულობას და სესხის გაცემის შესახებ გადაწყვეტილებას შიდა პროცედურების შესაბამისად მიიღებს. შემოსავლის ბანკში ჩარიცხვა აუცილებელი არ არის, თუმცა უნდა გაითვალისწინოთ, რომ ფორმალური სექტორიდან შემოსავლის ამ ბანკში ჩარიცხვის შემთხვევაში გამსესხებლისთვის უფრო მარტივია შემოსავლის შეფასება და შესაბამისად სესხის გაცილებით უკეთესი პირობებით აღებას შეძლებენ. აი ესეთი დეტალური განმარტებებია ეროვნულ ბანკში. ყველანაირად აღნიშნულ ინსტრუქციებს, რომელზეც მე ვსაუბრობ, სხვათა შორის ნახავთ, მათ შორის ჩვენს ვებგვერდზე, ასე რომ BMG-საც ეწვიეთ და იქ ძალიან ბევრ საინტერესოს წაიკითხავთ, მათ შორის ამგვარ ინსტრუქციებზე, რომელიც როგორც გითხარით, 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედება. კარგი, გადავედით ამბებზე. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები ოქტომბერში მიმდინარე წლისა წინა წელთან შედარებით 11.6% არის გაზრდილი. TBC ბანკი არც მეტი არც ნაკლები უზბეკეთის ბაზარზე შესვლას გეგმავს. GBC-ის
ექსკლუზივი იყო ეს თემა და ვახტანგ მუციკიძე ამბობს, რომ ამისთვის ახლა საუკეთესო დროა. სამედიცინო მომსახურების და გამაჯანმრთელებელი პროცედურების ჩატარებისთვის საქართველოს ბოლო 9 თვის განმავლობაში 19500 უცხოელი სტუმარი ესტუმრა. 2017 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის დაზუსტებული მონაცემების მოცულობამ მიმდინარე ფაზებში 37 მილიარდ 857 ლარი შეადგინა. ეს 11%-დან მეტი 11.2% აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 2017 წელს წინა წელთან შედარებით 4.8%-ით განისაზღვრა. ეს ოფიციალურია. ხოლო დეფლატორის პროცენტული ცვლილებაც დაზუსტდა 6.1%. მოსახლეობის ერთ სულზე მთლიანი შიდა პროდუქტი არის 10152 ლარი, ანუ 4046 დოლარი და 80 ცენტი. რაც ცოტაა და ყველამ უნდა ვიშრომოთ და თან ძალიან ბევრი ზრდისთვის. ზრდა არის ის მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გვჭირდება თითქმის ყველა მიმართულებით. მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში კი ყველაზე დიდი წილით ვაჭრობა 17.1%-ით და მრეწველობა კი 16.6%-ით გამოირჩევა. შემდგომ პოზიციებს ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა იკავებს, აგერ ხედავთ. მედია ხედავთ. მშენებლობა 9.8%-ია, სახელმწიფო მმართველობა 8.5%, სოფლის მეურნეობა, მეთევზეობა 8%, ოპერაციები უძრავი ქონებით, იჯარა და მომხმარებლების მომსახურების გაწევა 7%. ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური დახმარება 5.8%. აი როგორი ტენდენციები გამოიკვეთება ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ამაზე უკვე ანა ისაუბრებს და ერთგვარად ბიზნეს სიახლეების ბლოგიც გავხსენით ჩემო ბატონო. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. ტენდენცია ასევე და ბედნიერი დღე რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელს. ტენდენცია ასეთია, ზრდის მიმართულებით გამოირჩევა მშენებლობა, სადაც 13.9%-ით არის ზრდა დაფიქსირებული, მას მოჰყვება სასტუმროები და რესტორნები 10.7%-ით, საფინანსო საქმიანობის შემთხვევაში 9.2%-ია ზრდა, ოპერაციები უძრავი ქონებით იჯარა და მომხმარებელთა მომსახურების გაწევა კი 8.4%-იან ზრდას აჩვენებს. ტრანსპორტის შემთხვევაში ზრდა არის 6.5%, ისევე როგორც სამთო მოპოვებითი მრეწველობის მიმართულებით. დამამუშავებელ მრეწველობაში 5.1% დაფიქსირდა, ვაჭრობა, ავტომობილების საყოფაცხოვრებო ნაწარმოებისა და პირადი მოხმარების საგნების რემონტი კი 4.6%-ის ზრდით არის აღნიშნული. კლება შეინიშნება შინამეურნეობების მიერ პროდუქციის გადამუშავების შემთხვევაში 4.5%-ით და ასევე კლება სოფლის მეურნეობაში 3.8%-ით. სტატისტიკით გავაგრძელებ, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამომფრენი მგზავრების 54% აღმოჩნდა, რომ ტურისტია. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ცნობით, ქუთაისის აეროპორტის 10 თვის მონაცემებით 129.426 ტურისტის მომსახურება მოახერხეს, რაც მგზავრთნაკადის 54% შეადგენს და 24%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ. ახალი ტერმინალის მთლიანი ფართობი კი, რომელიც უფრო მეტი ტურისტის მომსახურებას შეძლებს, 24,176 კვადრატული მეტრი იქნება, რაც როგორც სააგენტოში აღნიშნავენ, არსებულთან შედარებით დაახლოებით 3-ჯერ უფრო მეტ მგზავრს მოემსახურება. მართლამ ავიაკომპანია ვიზიარი ვარდისფერი პარასკევის სპეციალურ შეთავაზებას აანონსებს და 11 ან 55 მოგზაური ადამიანისგან შემდგარ ჯგუფებს 15-დან 22 ნოემბერს დაჯავშნულ ყველა რეისზე ფასდაკლებას თავაზობს. ანარჩენისათვის უკვე კომპანიას უნდა მიაკითხოთ და დამატებით ინფორმაციას აუცილებლად მოგიწიებთ. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები კი 2018 წლის ოქტომბერში წინა წლის ოქტომბერთან შედარებით 11.6%-ით, ანუ 14 მილიონი დოლარით გაიზარდა. ოქტომბერში სულ 127 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, რაც ოქტომბრისთვის რეკორდული მაჩვენებელია. არასდროს ოქტომბერში საქართველოში 127 მილიონი დოლარი და მეტი თანხა არ გადმორიცხულა, სხვათა შორის ამ თვეში საქართველოდან საზღვარგარეთ 21 მილიონი დოლარია გადარიცხული, რაც 7000 დოლარით
11-ია ისევ წინა წლის ანალოგიურ პერიოდს, ანუ 2017-ის ოქტომბერთან თუ გავაკეთებთ შედარებას. იანვარ-ოქტომბერში ჯამში $1,293 მილიონი გადმორიცხული, რაც 16%-ით აღემატება წინა წლის მაჩვენებელს. ოქტომბერში საზღვარგარეთიდან ფულადი გზავნილების ზრდა მნიშვნელოვანწილად იტალიიდან, საბერძნეთიდან, პოლონეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ყირგიზეთიდან ჩამრიცხვის ზრდას უკავშირდება. და ისევ საქსტატის მონაცემები, სადაც აღნიშნული არის, რომ ისევ ოქტომბერში საარსებო მინიმუმი გაზრდილია და შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმმა $173 და 80 თეთრი შეადგინა. წინა თვესთან შედარებით ზრდა არის $3 და 60 თეთრი, ხოლო წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 20 თეთრიანი შემცირება ფიქსირდება. საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი კი $153 და 90 თეთრია საშუალო ოჯახის შემთხვევაში, ეს მონაცემი $291 და 50 თეთრით განისაზღვრება. ოჯახის ტიპების მიხედვით კი დაახლოებით ასეთი მონაცემები გვაქვს. ერთსულიანი ოჯახის შემთხვევაში $153 და 90 თეთრი, ორსულიანი შემთხვევაში $246 და 30 თეთრი, სამსულიანი შემთხვევაში $267 და 10 თეთრი, ოთხსულიანის და ხუთსულიანი შემთხვევაში კი $307 და 80 თეთრი და $346 და 30 თეთრი. 6 და მეცულიანი ოჯახის შემთხვევაში საარსებო მინიმუმი $409 და 40 თეთრით არის განსაზღვრული. აზერბაიჯანული ნიკოილ ბანკის 10%-იანი წილის შეძენის ტრანზაქციას TPS-ის დირექტორთა საბჭო სავარაუდოდ დღეს დაადასტურებს, რასაც საბოლოო ხელშეკრულების გაფორმება მოჰყვება. შემდეგი ნაბიჯი მარეგულირებლის დასტურის მოპოვებაა, რამაც შესაძლოა რამდენიმე თვე წაიღოს. შერწყმის დასრულების შემდეგ კი TPS-ი უკვე 10%-ის მფლობელი გახდება და შესაბამისად უჩნდება შესაძლებლობა, რომ დამატებითი აქციები შეიძინოს, რათა მომდევნო 3 წლის განმავლობაში 50% პლუს 1 აქციის მფლობელი გახდეს. ნიკოილ ბანკის მთავარმა აქციონერმა უკვე მოახდინა რეკაპიტალიზაცია $45 მილიონი ინვესტირებით ამ წლის სექტემბერში. დამატებითი კაპიტალის ზრდა კი უკვე შეთანხმებულია, სადაც TPS-ი 10%-ის შესაბამის ინვესტიციას მოახდენს, დაახლოებით $3-დან $5 მილიონამდე იქნება ყოველწლიური ინვესტიცია. ბევრი ამბავი დაგროვდა დღეს TPS-ზე და ძირითადად GWP-ის ვიყენებთ წყაროს, სადაც საკმაოდ ვრცელი ინფორმაციები იყო, თუმცა ცოტა მოგვიანებით მარიამ ადამიანს მომზადებული რეპორტაჟი ელოდება საქმიანი დილის მაყურებელს და იქამდე ბანკის გეგმებზე ისევ ერთი-ორი ამბავი. TPS ბანკი უზბეკეთის ბაზარზე შესვლასაც აანონსებს, არსებული სტრატეგიით ბანკს სურს, რომ ჩამოყალიბება საერთაშორისო ინსტიტუტებსა და ერთობლივ პარტნიორებთან ერთად მოხდეს. გეგმა ითვალისწინებს ბანკში მინიმუმ 51%-იან აქციების პაკეტს და 20-30 მილიონი დოლარის პირველად ინვესტიციას. TPS ბანკის გენერალური დირექტორი ვახტანგ ბუცხრიკიძე GWP-ისთან აღნიშნავს, რომ პირველად ინტერესს საერთაშორისო პარტნიორებთან უკვე მიაღწიეს და ახლა ადგილობრივი პარტნიორების მოძიების პროცესში არიან. აღსანიშნავია, რომ ჯერ კიდევ გეგმა არის ეს, რომელიც მათ შორის ადგილობრივი მთავრობისაგან ნებართვის მიღებას მოიცავს და ამიტომ პროექტი შესაძლოა შეიცვალოს კიდეც. TPS ბანკმა 9 თვის შეჯამებით 307,3 მილიონიანი მოგება აჩვენა. ბანკის ინფორმაციით, მესამე კვარტალში წმინდა მოგება წლიურად 23,8%-ით 107,4 მილიონამდე გაიზარდა. აქტივების შემთხვევაში 14,4 მილიარდ ლარს აჭარბებს. TPS-ის აქტივები ზრდა წლის დასაწყისიდან 6%-ს აღემატება, აქციების რენტაბელობა კი 21,2%-ია. 2018 წლის პირველ 9 თვეში საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის შემოსავლებმა 622 მილიონი ლარი შეადგინა. მისი შემოსავალი გაზრდილია როგორც ჯანდაცვის მომსახურების, ასევე აფთიაქებში წამლების დისტრიბუციის ნაწილში. შემოსავალი 13%-ით გაზრდილია წინა წელთან შედარებით. დაუფეგრაوما მოგებამ 29 მილიონი ლარი დააფიქსირა, აქ 13%-იან ზრდას აჩვენებს ეს რიცხვები. ხოლო ჯანდაცვის მომსახურების ნაწილში 9 თვეში შემოსავლის 14%-იანი ზრდა იყო 224 მილიონ ლარამდე. 30 სექტემბრის მონაცემებით კი ჯანდაცვის ჯგუფი ქვეყნის საავადმყოფოებში არსებული ადგილების თითქმის 25%-ს ფლობს, აკლია მხოლოდ 1/10 კომპანია ლონდონის საფონდო ბირჟაზეა შეგახსენებთ დალისტული. 5
ქუთაისის 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი კი საკრებულოს განსახილველად გადაეგზავნება. ქალაქის მთავარი ფინანსური დოკუმენტის შესასწავლად დეპუტატებს 10 დღიანი ვადა აქვთ, რის შემდეგაც შენიშვნების არსებობის შემთხვევაში პროექტს კვლავ მერიას დაუბრუნებენ. აღმასრულებელს კი შენიშვნის გასათვალისწინებლად ორკვირიანი ვადა იქნება. ბიუჯეტის პროექტი საკრებულოს ხტომაზე დასამტკიცებლად მხოლოდ ამის შემდეგ გავა. ქუთაისი პოსტის ინფორმაციით 2019 წლის ბიუჯეტში ორი მთავარი მიმართულება ინფრასტრუქტურა და სოციალური სფეროა. ბიუჯეტის მოცულობა 53 მილიონი ლარია. ამასობაში გორის მერი თანამდებობის დაკავებიდან 1 წლის თავზე ანგარიშის წარსადგენად ემზადება. ქართლიჯის ინფორმაციით მზადება შემაჯამებელი მონაცემები, რომელიც თუ როგორი იყო გორის მუნიციპალიტეტისათვის გასული 1 წელი სწორედ ამას მოიცავს. საჯარო შეხვედრა გორის თეატრის შენობაში წლის დასრულებამდე ჩაენიშნება და კონსტანტინე თავზარაშვილი აღნიშნავს, რომ მასალები ანგარიშისათვის თითქმის მზად აქვს. ახლა კი მონაცემებს მისი თანამშრომლები ამუშავებენ. ამბობს, რომ გასული წელი ძალიან წარმატებული იყო მუნიციპალიტეტის რადგან უამრავი პროექტის განხორციელება მოხდა. თავზარაშვილი ორი მუნიციპალიტეტის გაერთიანებით მიღებულ შედეგებზე საუბრობს და ფიქრობს, რომ მოლოდინი, რაც თვითმმართველობის კოდექსში ცვლილებების შეტანისას მმართველი გუნდის მხრიდან საბიუჯეტო თანხებთან დაკავშირებით ანონსდებოდა, გამართლებულია და ამ მხრივ მერი აღნიშნავს, რომ გასული წელი საკმაოდ ეფექტური იყო. სამედიცინო მომსახურებისა და გამაჯანსაღებელი პროცედურების ჩატარებისათვის საქართველოს ბოლო 9 თვის განმავლობაში 19500 უცხოელი ესტუმრა, რაც 30%-ით მეტია 2017 წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს. შარშან საქართველოში სამედიცინო მიზნით 14900 უცხოელი იყო ჩამოსული. ტურიზმის ასოციაციის ხელმძღვანელი ნატა კვაჭანტირაძე ამბობს, რომ გაზრდილია ოპერაციების შემდგომი გამაჯანსაღებელი ვიზიტების რაოდენობა. მისივე ინფორმაციით, საქართველოს სამედიცინო მომსახურების მიღების მიზნით ძირითადად მეზობელი ქვეყნებიდან სტუმრობენ. კერძოდ ყაზახეთი, რუსეთი და უკრაინაა გამორჩეული. თუმცა როგორც ის ამბობს, ტურისტები ევროპის ქვეყნებიდანაც ყავს და აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე საქართველოში სამედიცინო ტურიზმის განვითარების ერთ-ერთ გამოწვევას სწორედ ცნობადობის გაზრდა წარმოადგენს. ტურიზმის თემატიკის განხილვა ნიშნულად ძალიან საინტერესო სფეროებს მოიცავს. ყველას ჩამოთვლა ჩვენი მაყურებლისათვის არც საჭიროა და თან ვერც მოვასწრებთ მე მგონი ეთერში. ტურიზმი თავი რომ არ შეგაწყნოთ, ამიტომ ამას ავერიდები. თან რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო შემოთავაზებები უნდა გაგაცნოთ ზამთრის არდადეგების საზღვარგარეთ დაგეგმვის მსურველთათვის. მოკლედ, ჩვეულებრივ თუ ჯერ არ დაგიგეგმოთ და თქვენი მოგზაურობის მიზანი ამა თუ იმ ქვეყნის კულტურის გაცნობა, ამისთვის საუკეთესო საშუალება მუზეუმებში სტუმრობა იქნება ალბათ. ზოგჯერ თავად მუზეუმიც ხდება იმის მიზეზი, რომ რომელიმე ქვეყანაში ვიზიტი დაგვიგმოთ და ვინც ის იქნებ ერთ-ერთი ასეთი გადაწყვეტილების საფუძველი სალომე ჭიპაშვილის მომზადებული სიუჟეტიც გახდეს, რომელმაც თავი 10 საინტერესო მუზეუმს მოუყარა. სახელგანთქმული ლუვრი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში საფრანგეთის მეფეთა რეზიდენციას წარმოადგენდა, ევროპის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სასახლეა. მუზეუმის სრულად დათვალიერებას საშუალოდ 4-5 დღე სჭირდება. დამთვალიერებელთა წლიური საშუალო რაოდენობა კი 8.5 მილიონს შეადგენს. მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმი თავისი სიდიდითა და მნიშვნელობით გამორჩეულია. ხელოვნების ამ ნამუშევრების საცავში 2 მილიონზე მეტი ნამუშევარი ინახება. მას საშუალო წელიწადში 5.8 მილიონი დამთვალიერებელი ჰყავს. ვატიკანში მდებარე მიქელანჯელოს მიერ მოხატული მუზეუმი მსოფლიოს საგანძურია. მუზეუმის მნახველთა საშუალო რიცხვი აქ წელიწადში 4.3 მილიონია. ფლორენცია რომ ქალაქი მუზეუმია, ამაზე აღარავინ დაობს, მაგრამ უფიცის გალერეა მისი კულმინაციაა. თვითონ კოლონადაც კი ხელოვნების ნიმუშია, რომლის ორივე მხარეს ცნობილი რენესანსული სკულპტურებია გამოფენილი. აქ შეხვდებით ბოტიჩელის, მიქელანჯელოს, დავინჩის და უამრავი სხვა ხელოვანის შედევრებს. უფიცის წელიწადში საშუალოდ 1.5 მილიონი დამთვალიერებელი სტუმრობს. ესპანეთის დედაქალაქის კულტურული საგანძური პრადო ცნობილი ესპანელი ხელოვანების შედევრებს ინახავს. გოია, ელ გრეკო, ველასკესი, აგრეთვე მურილიო, ტიციანი, რაფაელი, რიბერა და მრავალი სხვა ხელოვანი ამ მუზეუმის სავიზიტო სახელებია. ხელოვნების 30,000-ზე მეტ ნიმუშს აქ წელიწადში 2.7 მილიონი დამთვალიერებელი ჰყავს.
ერმიტაჟი სანქტ-პეტერბურგის მშვენებაა. რუსეთის იმპერიის სატახტო ქალაქის ეს მუზეუმი ერთ-ერთი ყველაზე დიდი და ძველია მთელ მსოფლიოში, რადგან 1764 წელს თვით ეკატერინე მეორემ დააარსა. რუსეთის ამ საგანძურში ინახება უამრავი ხელოვნების ნიმუში და რელიქვია, როგორც რუსეთიდან, ისე მსოფლიოს ბევრი ქვეყნიდან. წელიწადში კი მას 2,4 მილიონი დამთვალიერებელი სტუმრობს. ორსეს მუზეუმის სცენას მარცხენა სანაპიროზე მდებარეობს. თავდაპირველად იგი რკინიგზის სადგური იყო, დღეს კი ძირითადად იმპრესიონისტების ნამუშევრებით ფასობს. ორსე საფრანგეთის მასშტაბით მესამე მუზეუმია თავისი წლიური 3 მილიონიანი მნახველით. ამ ნაგებობის სავიზიტო ბარათი მანსარდაში დატანებული შუშის ვეებერთელა საათია. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის დროს საქმიან დილაში და გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტეს რაიონში იწვიმებს მაღალმთაში მოთოვს კიდეც და იქნება ნისლიც, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერით. სოხუმში დღის განმავლობაში 14 გრადუსი დაფიქსირდება და უნალექო დღეა ნავარაუდები. ბათუმსა და ქობულეთშიც უნალექოთ ჩაევრის დღე და 15 გრადუსი იქნება. ქუთაისში 16 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 14, ოზურგეთში 15 და ონში 11. ოღონდ აქ უკვე წვიმს. იწვიმებს გორშიც, სადაც 10 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, ცხინვალში 9 და აქაც წვიმა ნავარაუდები. მარნეულსა და რუსთავშიც იწვიმებს და 9 გრადუსი იქნება. ახალციხეში წვიმასთან ერთად 11 გრადუსი დაფიქსირდება, ისევ როგორც ბორჯომში. ბაკურიაში დღეს თოვლ-ჭყავს ელოდებიან და მაქსიმალური ტემპერატურა 5 გრადუსი იქნება. ახალქალაქში ანალოგიურად თოვლ-ჭყავი და 5 გრადუსი. სტეფანწმინდაში ასევე თოვლ-ჭყავია ნავარაუდები და 4 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. თელავში მცირე წვიმას ელოდებიან ნისლს და მაქსიმუმ 8 გრადუსი. თბილისში 1 გრადუსით მეტი იქნება. დედაქალაქში უმეტესად ღრუბლიან ამინცველოდებით, მცირე წვიმის და ნისლის ფონზე იქროლებს სუსტი ქარიც. მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში კი 9 გრადუსი იქნება. მადლობა ანა, ჩვენ ვიწყებთ უკვე გადავდივართ ძირითად ნაწილზე საქმიანი დილისა. მანამდე უნდა კიდევ ერთხელ ნახოთ ჩვენი ვიდეო ანონსი, დატკბეთ თემატიკით და სპიკერებით, რომელიც გამორჩეულად საინტერესო ყავს პარასკევ დღესაც, ასე რომ წინ საქმიანი დილის ძალიან საინტერესო ვიდეო ანონსი გელით და მინდა გაგახაროთ, რომ ეთერს დაუბრუნდა ფასიანი და უფასო პოლიტიკური რეკლამები. 16 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ იალომიძე, ნიკა სირაძე, ირაკლი ლექვინაძე, ლუკა ჩაჩიბაია, გურამ ახვლედიანი, გიორგი ქობულია, დილა საქმიანია ტელევიზორზე. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და შობა ახალი წლის სამზადისზე უნდა გაფიქროთ ცოტა. განწყობის გაუმჯობესება დილიდან ყველას გჭირდება და საუკეთესო საშუალება ამისთვის სწორედ საშობაო სამზადისია. მაღაზიებში ჭრილად ათამაშოების დათვალიერება, საჩუქრების შერჩევა და საყვარელი ადამიანებისათვის მათი არჩევა. საახალწლო მხიარულება და მყუდრო ატმოსფერო ძალიან კარგი მუსიკასთან ერთად ყველაფერი სულ მალე აფუსფუსებს ქართველებსაც და არა მხოლოდ. წინა საშობაო პერიოდი საკმაოდ დატვირთულია, განსაკუთრებით კი ამას ტურისტული კომპანიები გრძნობენ, რადგან საშობაო აქციებით, ფასტაკლებებით და ახალ-ახალი შეთავაზებებით მუდმივად უნდა გაანებივრონ დაინტერესებული ადამიანები. ჩვენც გადავწყვეტეთ, რომ რჩევები ერთ-ერთი გამოცდილი და წარმატებული კომპანიისგან მოგვესმინა. ნინი ლონგურაშვილს ამ თემაზე მუშაობას მინდა ასწრებდა და მანაც სასწრაფოდ IRC Tour's მიაკითხა, რომლებიც ძალიან საინტერესო, მრავალფეროვანი და რაც მნიშვნელოვანია, იაფი შემოთავაზებით აღჭურვილები დაგვდრენ.
ახალი წლის დადგომამდე ზუსტად 45 დღე გვაშორებს. დარჩენილი დღეები, საათები და წუთები კი ისეთივე მნიშვნელოვანია ტურისტული კომპანიებისთვის, როგორიც მათი მომხმარებლებისთვის და მოგზაურებისთვის. IRC Tourის საშობაო და საახალწლო სამზადისში აქტიურად არის ჩართული და მათთვის, ვისაც სურს ევროპა ნახოს ან აზიას ეწვიოს, თბილ თუ ცივ მხარეში გადაფრინდეს, ყველაფერი გათვლილი და გამზადებული აქვს. დაუვიწყარი დღეებისთვის კი გამოცდილებაც ხელს უწყობთ და მომხმარებელს მხოლოდ ჩემოთნის ჩალაგება რჩება. მე-6 წელია ჩვენი კომპანიის მთავარი მიზანი არის მომხმარებლის უზრუნველყოფა, მაღალი ხარისხის უზრუნველყოფა და კონკურენტულ ბაზარზე თავის დამკვიდრება. ჩვენ ვთავაზობთ ნებისმიერი მიმართულებით მათი სურვილის შესაბამისად ტურებს, ვკრავთ პაკეტებს, როგორც all inclusive, ასევე მხოლოდ ავიაბილეთის დაჯავშნა ან მხოლოდ სასტუმროს გამოსყიდვა. საშობაო არდადეგების დაგეგმვა IRC Tourში დაწყებულია და მოგზაურები შეთავაზებებს ადგილზე ეცნობენ. აქცია ფასდაკლება მიმართულებების სიმრავლე, კომფორტი და სანდოობა კომპანიისთვის მნიშვნელოვანია. საშობაო არდადეგების მოახლოებასა და ზამთრის სეზონის დაწყებასთან ერთად საკმაოდ იზრდება მოთხოვნა როგორც საზღვაო კურორტებზე, ასევე ევროპის მიმართულებით. ასევე ძალიან მოხარულია რომ ვამცნოთ ჩვენს მომხმარებლებს ახალი მიმართულება, რომელიც არის დომინიკელთა რესპუბლიკა, სადაც თითქმის მთელი წლის განმავლობაში არის 30-32 გრადუსი, ზღვის ტემპერატურა სცდება 27-28 გრადუსს. ეს ის პერიოდია, როცა კონკურენცია აქტიურ ფაზაში არის და მთავარია მომსახურება უმაღლეს დონეზე გქონდეს. IRC Tourში კი ამბობენ, რომ ყველა იქ მისული ადამიანი სანდო ხელშია. მათი დაგეგმილი ტური კი დაუვიწყარი და შთაბეჭდილებებით სავსეა. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შევთავაზოთ ტურები, როგორც მაღალ ბიუჯეტიან სეგმენტს, ასევე დაბალ ბიუჯეტიან სეგმენტს. ამჯერად ჩვენ ახლა ვთავაზობთ ჩამომხმარებლებს ახალწლო ტურებს და იმედი გვაქვს, რომ ძალიან ისიამოვნებენ, იმიტომ რომ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში უამრავი სასიამოვნო ტური ელოდებათ მათ. შესაბამისად ძალიან ვისაღებ ფასადს, რაც ძალიან გვახარებს. 45 დღე ბევრი არ არის. ევროპასაც შობის შესახვედრად მუშაობა დაწყებული აქვს. მოგზაურებს კი ის ხადარჩენიათ, კარგ ფასადს საუკეთესო მიმართულებით, დაზღვევით და ყველანაირი კომფორტით მსოფლიოს ნებისმიერ წერტილს IRC Tourით ეწვიონ. რჩევები ვისაც არ ეყო და არ გეყოთ, შემოთავაზებებს IRC Tour's Facebook გვერდზე გაეცნობით, პირადადაც არ დაგზარდებით და მცირე წვლილს ჩვენ შევიტანთ. სწორედ ამიტომ IRC-ის მესვეურებსაც მასპინძლობ სტუდიაში. ლია ლომიძე, რომელიც გაიცანით სიუჟეტიდან, იგი IRC Tour's ტურმენეჯერია და ნიკა სირაძე ტურისტული დეპარტამენტის უფროსი. დიდი მადლობა დიმამშვიდობის მოგზაურობისთვის. მე-4 წელია, ხო, როგორც ბრძანეთ? IRC Tour-ი ტურისტულ ბაზარზე უკვე წარმატებით ფუნქციონირებს მე-6 წელია, 2013 წლიდან დღემდე. კომპანიის მთავარი მისია გახლავთ მაღალი ხარისხით უზრუნველყოფა და კონკურენტული ფასი. მოგეხსენებათ, დღესდღეობით ძალიან რთული არის ამ კონკურენტულ ბაზარზე თავის დამკვიდრება, თუმცა IRC Tour-მა ეს ნამდვილად წარმატებით შესძლო, ვინაიდან ჩვენთან მოსული მგზავრი არასოდეს არ ეკმაყოფილდება ერთჯერადი მომსახურებით. ჩვენ გვაქვს ჩვენი მისია ამ ტურისტულ სფეროში და ნიშა ეგრეთ წოდებული, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ ჩვენ თვითონ ჩვენ თანამშრომლები ძალიან ბევრს მოგზაურობთ საიმისოდ, რომ შევისწავლოთ თვითონ ტურისტული ქვეყნების სპეციფიკა, სასტუმროები, სხვადასხვა ატრაქციები, მდებარეობები, რათა ჩვენთან მოსულმა მგზავრებმა მიიღონ სრული ინფორმაცია არა მხოლოდ ქვეყნის ტურისტული ღირსშესანიშნაობის და თუნდაც ექსკურსიის შესახებ, არამედ თუ როგორი პოლიტიკური ვითარება, რაიმე დაძაბულობა ხდება. ნიშნავს თუ არა, რომ თქვენ იმაგრებთ, ანუ თქვენთამი კლიენტებს მოსულს და ესენი რაღაცა ისეთ ლოიალობის რეჟიმში გადადიან და რჩებიან მუდმივად თქვენი მომსახურების არეალში. ეს ისე ხდება, რადგან ჩვენ ყავს წლობით ერთ და იგივე ერთგული მომხმარებელი და ჩვენი მთავარი იდეა ფიქსი სწორედ ეს არის, რომ არასდროს არ გავუცროთ მათ იმედები და პირიქით ყოველთვის შევთავაზოთ ახალი და მათზე მორგებული ტურები. ძალიან კარგია. როგორი არის მათზე ტენდენცია დარწმუნებული, რომ რაღაც უკვე გამოიკვეთებოდა. მე მაინტერესებს ყველაზე პოპულარული ტურები, რომლები არის ამ სეზონისათვის, ზამთრის სეზონისათვის და რა სიახლეები შეგვიძლია შევთავაზოთ. როცა კონკურენტულ ფასზე და კონკურენტულ მომსახურებაზე ვთავაზობთ, აქაც მნიშვნელოვანი იქნება დაახლოებით რა ბიუჯეტის მქონე ტურისტებს ემსახურებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ.
ანუ საახალწლო შეთავაზებები გვაქვს როგორც ბავშვებისთვის, ისე მოზარდებისთვის, გვაქვს ევროპის მიმართულება, გვაქვს კომბინირებული ტურები ევროპის მიმართულებით, რაც საახალწლო ძალიან საინტერესოა და შედარებით ბიუჯეტურია ასევე. ასევე გვაქვს ძალიან კარგი შეთავაზება საახალწლოდ ბავშვებისთვის და არანაკლებ საინტერესო მშობლებისათვის ლაპლანდიაში, სადაც შეუძლიათ ეს თუნდაც. ამაზე მინი დაიწყებულა როგორი რეაქციითაც წამოვიდეთ იქიდან. დიახ. მეც გეგმავთ რომ წავიდე. ასევე გვაქვს ზამთრის მოახლოებასთან ერთად არიან კატეგორია მგზავრების, ვინც ვერ ელევიან მზეს და ზღვას და მათთვის გვაქვს. რომელი ჭარბობს? შრი-ლანკა არის ძალიან პოპულარული. სიტყვის მოყვარულობის ოდენობა თუ ახალი წლის? ზოგადად, მაგრამ მაინც სიტყვის მოყვარულები. აი სიტყვისკენ მივიდა, ნიკა? ხოთი ჟურის ბიზნესად სიქვეყნებში მიწევდა ხოლმე. მიწევდა ერთია და სურვილი მეორე. და მაინც როგორი არის არჩევანი მზის მოყვარული ტურისტებისათვის? ეხლა გვაქვს ძალიან საინტერესო შეთავაზება იამაც აღნიშნა დომინიკანას რესპუბლიკაში, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ამერიკაში. ახლა დანიშნული ფრენებია და all inclusive პაკეტებს თავაზობთ. მომხმარებლებს სადაც შეუძლიათ ერთ გადახდაში წავიდეთ დომინიკაში და დაუწყარი მოგზაურობა მოიწონს. ხო დანიშნულია აი წეღან რო საუბრობდით ნიკა, ესა პირდაპირ რეისებია თუ? პირდაპირ რეისი არ არის, რა თქმა უნდა, ტრანზიტი არის. ტრანზიტი არის, მაგრამ აწყობილი შესაძლებელი არის უკვე. ეგ გულისხმობს. და ბიუჯეტი მაინტერესებს, აი დაახლოებით რა მოცულობის თანხა უნდა გათვალოს მოგზაურმა მინიმუმ და საშუალო თქვათ მომსახურების სასწუმროს მიღების შემთხვევაში როგორი არჩევანი არსებობს და რომელ ქვეყნებს ურჩევდით უფრო ბიუჯეტურ ტურისტებს? პირველ რიგში ძალიან მიხარია აღნიშნო, რომ ჩვენ ვისწავლეთ ნაადრევი ჯავშნების კულტურა, რაც გულისხმობს იმას, რომ მე დღეს მოვალ შენთან და ხვალ წავალ საზღვარგარეთ, ესე აღარ ხდება. წინასწარ გეგმავთ ჩვენს მოგზაურობას, რაც პირდაპირ აისახება დაბალ ბიუჯეტზე. რა თქმა უნდა, გვაქვს როგორც დაბალ ბიუჯეტიანი, ასევე მაღალ ბიუჯეტიანი შეთავაზებები. დაბალ ბიუჯეტიან შეთავაზებებს ძალიან უწყობს ხელს ასევე დაბალ ბიუჯეტიანი კონკრეტული ავიაკომპანიები, რომლებიც მართლა ძალიან გვიდგანან გვერდში და გვეხმარებიან, რომ all inclusive პაკეტი შევთავაზოთ ჩვენს მგზავრებს საკმაოდ ბიუჯეტურ და მისაღებ ფასად. დომინიკანას რესპუბლიკა, რაც ნიკამ ახსენა, რა თქმა უნდა არ არის დაბალ ბიუჯეტზე გათვლილი, არც ლაპლანდიის ტური, მაგრამ ეს არის ბიუჯეტური ტური, რომელიც მოიცავს სრულ მომსახურებას და მგზავრი როდესაც მოდის და მას აქვს კონკრეტული მოთხოვნა, დაახლოებით აქვს მაინც გაწერილი ბიუჯეტი და ჩვენ ვცდილობთ, რომ არასოდეს არ ავცდეთ ბიუჯეტს და შევთავაზოთ მის განსაზღვრულ თანხებში კონკრეტული მიმართულება. შესაძლებელია. ყველაზე ლამაზი ახალი წლისათვის სად ურჩევთ ხოლმე მგზავრებს ტოპ ლიდერი მაინც არის ჩეხეთი, აუცილებლად ავსტრია, აუცილებლად გერმანია, კომბინირებული ტურები კი ძალიან კარგი. ასევე ძალიან ლამაზი არის იტალია სამხრეთის ფერებით, კომბინირებული ტური შეგვიძლია შევთავაზოთ ბერლინი, ბერმენი, დორტმუნდი, ასევე შეგვიძლია შევთავაზოთ პარიზი, ამსტერდამი, შეგვიძლია შევთავაზოთ ბუდაპეშტი, პრაღა, ვენა. და მე შემიძლია დავადასტურო, რომ ყველა ჩამოთვლილ ქალაქში ახალი წელი განსაკუთრებით ლამაზი და საოცარია. იმას, რასაც ფოტოზე ნახავთ, აღმოაჩენთ, რომ ნამდვილ ზღაპარში შეგიძლიათ მოგზაურობა, ამიტომ რომ ფოტოზე კიდე არ ჩანს, როგორი ზღაპარი შეიძლება იყოს მაგალითად პრაღაში, ვენაში, ან ბერლინში, ან ზოგადად ყველა ამ ჩამოთვლილ ქალაქში ახალი წელი და შობა მით უმეტეს განსაკუთრებული არის ევროპულ ქალაქებში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ IRC Tour's აქვს შეთავაზება სამთო კურორტებზე. ვთავაზობთ ბულგარეთის სამთო კურორტს, როგორც არის ბანსკო, ასევე თურქეთის სამთო კურორტს, მოთხილამო, კი, ნამდვილად. თურქეთის სამთო კურორტს, ასევე შვეიცარია, გამონაკლისი არ არის, არასოდეს საფრანგეთი, იტალია, რომელიც ტოპ ლიდერებში არის ყოველთვის. და ამ ნიკა, როგორ პროცენტულად აიღო? რას ფიქრობ მაინც ზამთრის მოახლოებასთან ერთად? თბილ ქვეყნებს უფრო ირჩევენ თუ მაინც ზამთრის? სურვილი თბილი ქვეყნების მეტია, რა თქმა უნდა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო წლების მანძილზე ჩვენ გვაქვს ვიზო მიმოსვლა ევროპის მიმართულებით, ამან საგრძნობლად გაზარდა ევროპის მიმართულებით მომხმარებლების რაოდენობა. ამას დაემატა დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანიები, ამას დაემატა ონლაინ პლატფორმები, რაც შეიქმნა და დღეს მომხმარებელს შეუძლია ძალიან
აი ბიუჯეტურად იმ ბიუჯეტში ჩაჯდეს რაც მაგალითად საქართველოს გარშემო რაც განსაზღვრული აქვს ჩვენი სეგმენტიდან ნაადრევი ჯავშნებით ეს კულტურა ძალიან კარგია რომ დამკვიდრდა და თქვათ რაც იამ აღნიშნა რომ ნაადრევად გაკეთების შემთხვევაში ჯავშნის საგრძნობლად დაბალ ფასი აქვს. ერთი კითხვა მაქვს, როგორც სულ მიჩნდება ხოლმე, როდესაც ან ვებგვერდებით ინდივიდუალურად მომხმარებელი ჯავშნით თვითონ სასტუმროს ან ბილეთს და მეორე მხრივ ტურისტული კომპანიები განსხვავებულ ფასს თავაზობენ. ხშირ შემთხვევაში უფრო იაფს. აქ რა ხდება? არის სწორი კითხვა. მე ვახსენე საუბრის დასაწყისში, რომ ჩვენ ძალიან ბევრს მოგზაურობთ და ამ მოგზაურობის ფარგლებში ჩვენ გვაქვს სასტუმროებთან ზუსტად მოლაპარაკებები ფასთან მიმართებაში, რაც ზრდის ჩვენს კონკურენტუნარიანობას ამ ტურისტულ ბაზარზე. შესაბამისად, ჩვენ ვაწვდით ყოველთვის ძალიან დაბალ ფასს, ვიდრე ეს არის ონლაინ პლატფორმაზე მოცემული და ეს არის IRC Tourის ზუსტად ერთ-ერთი დადებითი მხარე, რომ ჩვენ გვაქვს ეს მომსახურება, ვინაიდან უშუალოდ პირდაპირ თანამშრომლობთ სასტუმროებთან. და წარმატებები, ამიტომ IRC Tours. წარმატებები და დიდი მადლობა. დავინტერესდებით რა და როგორ ხდება წლის ბოლომდე, თუმცა იალომიძის და ნიკას სირაძესთან ერთად ია გახლავთ ტურმენეჯერი IRC Tours და ნიკა კი ტურისტული დეპარტამენტის ხელმძღვანელი IRC Tours და ჩვენ ახლა ერთად ვინდა ვნახოთ ერთი სიუჟეტი, რომელიც სალომე ჭიპაშვილმა გაამზადა. საუბარია სწორედ ქალაქებზე, ევროპულ ქალაქებზე, როგორ ხვდებიან საშობაო არდადეგებს და მოდი ახლა ერთად დავტყვეთ ამ არაჩვეულებრივი სილამაზით. ალბათ ეს არც გაგიკვირდებათ, რომ ნიუ-იორკი შობის გასატარებლად ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია. ამ ქალაქს ხომ არასდროს ძინავს. ნიუ-იორკი აუცილებლად უნდა იხილოთ როკფელერების საშობაო ნაძვისხე. უნდა ეწვიოთ საშობაო ბაზრობას იუნისონ სკვერზე და უნდა გამოსცადოთ თქვენი თავი ბრაიანტ პარკში საციგურაო მოედანზე. თუ თქვენ მოგზაურობას ბავშვებთან ერთად აპირებთ, მაშინ ტოსკანა საუკეთესო ადგილია. აქ თქვენ შეგიძლიათ სანტა კლაუსის სოფელს მონტე პულჩანოს ეწვიოთ, სადაც სანტას სასახლე, სათამაშოების ქარხნის გამოფენა და მინიატურული ცხენების რანჩო დაგხვდებათ. დასავლეთ ვირჯინია შესაძლოა არ იყოს დანიშნულების პირველი ადგილი, რომელიც საშობაო არდადაგების დაგეგმვისას გაგახსენდებათ. ეს იმიტომ, რომ სავარაუდოდ თქვენ საშობაოდ გრინბრაიერში არ ხართ ნამყოფი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძველი ისტორიული სასტუმროა. სწორედ ამ სასტუმროში ამერიკის შეერთებული შტატების 26 პრეზიდენტი გაჩერებულა. ამ სასტუმროს შენობაში 100-ზე მეტი საშობაო ნაძვისხის, 120,000 ნათურის, 2,000-ზე მეტი საშობაო ყვავილის ხილვის საშუალება გექნებათ. საშობაოდ ევროპის ყველაზე ლამაზ ქალაქად ლონდონია მიჩნეული. აქ შეგიძლიათ ეწვიოთ საშობაო ბაზრობებს, ისრიალოთ ყინულის მოედანზე და იშოპინგოთ სავაჭრო ცენტრებში. ლაპლანდია ხომ სანტა კლაუსის ოფიციალურ სამშობლოდაა მიჩნეული და იგი მართლაც ისე გამოიყურება როგორც სანტას საცხოვრებელი. ბავშვები აქ შეხვდებიან ელფებს და დეკორატიულ ნამცხრებს შეიძენენ. სოფლიოში ვერავინ აწყობს ისეთ საშობაო ბაზრობებს, როგორც გერმანიაში, განსაკუთრებით კი ნიურნბერგში. ნიურნბერგის საშობაო ბაზრობა 1628 წლიდან იღებს სათავეს. აქ 180-ზე მეტ სტენდს იხილავთ. და ბოლოს, ვისაც გსურთ იმ ადგილს ეწვიოთ, სადაც ქრისტე იშვა, მაშინ ბეთლემში უნდა გაემგზავროთ. აქ თქვენ შესაძლებლობა გექნებათ შეუერთდეთ საშობაო წირვას და იხილოთ მგალობლები, რომლებიც ქუჩაში გალობენ. ეს 19 წლის 1 იანვრიდან სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად ელექტრონულ დოკუმენტებზე ელექტრონული ხელმოწერის და შტამპის გამოყენების ვალდებულება ბიზნესსაც ექნება. პროფკავშირების გაერთიანება უმუშევართა შემწეობის შემოღების ინიციატივით გამოდის. მთავრობა ვაშლის მოსავლის დაბინავებისათვის კიდევ 5 მილიონს გამოყოფს.
ბიზნესი ახლებები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში 2018 წლის 1 ივლისიდან ადმინისტრაციული ორგანოები ვალდებულები არიან ელექტრონულ დოკუმენტებზე ელექტრონული ხელმოწერა და ელექტრონული შტამპი გამოიყენონ. ტექნიკური რეგლამენტი განსაზღვრავს კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერის და შტამპის მონაცემთა მართვას, ასევე ამ მონაცემების სარეზერვო ასლის შექმნას და მიმწოდებელი ორგანიზაციებისა და პირების საქმიანობას. 2019 წლის უკვე 1 იანვრიდან სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად ამ სისტემაში ჩართვა იმ პირებისათვის და ორგანიზაციებისათვის, რომლებიც ბიზნეს საქმიანობას ელექტრონული დოკუმენტაციით ეწევიან, ასევე სავალდებულო ხდება. ელექტრონულად შექმნილი დოკუმენტი ეს არის მაღალი ხარისხის საბუთი, რომელიც დაცულია გაყალბებისაგან და სხვადასხვა ტიპის მანიპულაციებისაგან. გარდა ამისა, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ როგორც მოქალაქეებმა, ასევე სახელმწიფო და საჯარო და კერძო დაწესებულებებმა დაზოგონ ისეთი რესურსი, რაც დაკავშირებულია მაგალითად ქაღალდთან და გაუფრთხილდეთ ჩვენ მწვანე გარემოს და ეკოლოგიის ძირითადი პრინციპები დავიცვათ. გარდა ამისა, ელექტრონული დოკუმენტები საშუალებას გვაძლევს, რომ ძალიან მარტივად ადგილზე მისვლის გარეშე ინტერნეტის საშუალებით კომუნიკაცია დავამყაროთ და ჩვენთვის სასურველი სერვისი მივიღოთ სახელმწიფო დაწესებულებისგან და არა მხოლოდ სახელმწიფო დაწესებულებებისგან. მოქალაქეებს და ორგანიზაციებს ელექტრონული სერვისით დამოწმებული დოკუმენტის ჩამოტვირთვა SDA.gov.gიდან და მიმღებთან დამოწმების გარეშე შეეძლებათ. ადმინისტრაციულ ორგანოებს კი ელექტრონულად წარმოდგენილი დოკუმენტის მიღებაზე უარის თქმის უფლება არ აქვთ. კვალიფიციური ელექტრონული შტამპის შესაქმნელად სერვისების განვითარების სააგენტო სპეციალურ ბარათებსაც გასცემს, ელექტრონული ხელმოწერა კი მხოლოდ ID ბარათით მოხდება. კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერის განსახორციელებლად, როგორც მოგეხსენება საჯარო პირადობის ან ბინადრობის ელექტრონული მოწყობა, ანუ ეს უნდა გქონდეთ. აუცილებელია, რომ გქონდეთ წამკითხველი მოწყობილობა, რომლითაც ამ მოწყობას დავუკავშირებთ კომპიუტერს, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ სხვანაირად ჯერჯერობით არ არის შესაძლებელი. და უნდა იცოდეთ ამ მოწმობის პინ-კოდი. ჩვენი ვებსაიტი id.g შეიცავს საიტზე გამოქვეყნებულია პროგრამა, რომელიც ხელმისაწვდომია უსასყიდლად, შეგიძლიათ გადმოწეროთ და აყენოთ თქვენ კომპიუტერში და ელექტრონულ დოკუმენტზე, რომელიც იქნება PDF ფორმატში, ამ ეტაპზე PDF ფორმატია ხარდაჭერილი, PDF ფორმატში ჩაიწერთ დოკუმენტს, რამე ტექსტს თქვენთვის საჭიროს და მას მოაწერთ ხელს ამ პროგრამის მეშვეობით. 2018 წლის 1 თვის მონაცემებით რისკის ქვეშ დამდგარი ინვესტიციის ოდენობა 44 მილიონი დოლარი შეადგინა. ამის შესახებ Interpress News საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიდან გამოთხოვილი ინფორმაციის საპასუხოდ აცნობეს. უწყების ინფორმაციით ყველაზე ხშირად მეწარმეები ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს და შემოსავლების სამსახურთან არსებული საკითხების მოგვარების მიზნით მიმართავენ. პროფკავშირების გაერთიანება კი უმუშევართა შემწეობის შემოღების ინიციატივით გამოდის. გაერთიანების ინიციატივით შემწეობა იმ მოქალაქეებს უნდა დაენიშნოთ, რომლებიც ბოლო 12 თვის განმავლობაში მუშაობდნენ, მაგრამ სამსახური დაკარგეს. შემწეობის მინიმალურ თანხად 200 ლარია დასახელებული, რომელიც უმუშევრებმა უსამსახურო დარჩენიდან 6 თვის განმავლობაში უნდა მიიღონ. საუბარია როგორც უმუშევრობის შემწეობაზე, ისე პროფესიულ გადამზადებაზე, რაც მე ვფიქრობ, რომ გახლავთ გამოსავალი იმ ჩიხური სიტუაციიდან, იმ გამოწვევებიდან, რაც ნომერ პირველი პრობლემა გახლავთ საქართველოში, ეს არის დასაქმება და უმუშევრობა. როგორც მინიმუმ, თუ მთლიანად არ გაითვალისწინებს ხელისუფლება საკანონმდებლო აღმასრულებელი ჩვენს რეკომენდაციებს, რომელიც მოწონებული იქნება და არის უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, პოლიტიკური ნება უნდა გამოავლინოს. უმუშევრობის შემწეობა გულისხმობს ბიუჯეტიდან გარკვეული თანხის გაცემას, რაც ჩვენი აზრით უნდა იყოს 4-სულიანი ოჯახის საარსებო შემწეობაზე უფრო მეტი და ეს არის დაახლოებით 200 ლარი. ეს არის მინიმალური თანხა, რომელთაც ადამიანმა შეიძლება იარსებოს საქართველოში, ხოლო შემდგომ პერიოდში უკვე შესაძლებელია ვიფიქროთ უკვე უმუშევრობის დაზღვევაზეც, რომელიც ევროპის ბევრ ქვეყანაში მოქმედებს. პროფკავშირებმა უმუშევართა შემწეობის შემოღების შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოსაყოფი თანხის მოცულობაც დაითვალეს და ამბობენ, რომ ანაზღაურებასთან ერთად გადამზადების კომპონენტის ჩათვლით ჯამში წლიურად 48 მილიონის გამოყოფა საკმარისი იქნება. კანონზომიერება და კანონები და უნდა მოდელი
წლის განმავლობაში 2015 წელს ჩატარებული კვლევის მიხედვით დაახლოებით 40,000 ადამიანი კარგავს სამსახურს და მათი უზრუნველსაყოფად ბიუჯეტიდან საჭირო იქნება 48 მილიონი ლარის გამოყოფა. გარდა ამისა, ჩვენ თვლით, რომ დღეს უკვე უმუშევრებისთვის, დღეს ვინც არის უმუშევარი, მათთვის აუცილებელია მომზადება გადამზადების პროგრამები, რათა მათ შეძლონ შესაბამისობაში მოვიდნენ ბაზარზე არსებულ მოთხოვნასთან და ამისათვის 10%-ის გადასამზადებლად წელიწადში დაახლოებით 27 მილიონია საჭირო. მთავრობა წამლის სააგენტოს აფუძნებს, რომელიც სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს რეორგანიზაციის ფარგლებში შეიქმნება და წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის საკითხებთან დაკავშირებით მისი სამართალ მემკვიდრე ხდება. სააგენტო წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის მიმართულებით განსახორციელებელი კომპეტენციით აღიჭურება და საქმიანობას 1 იანვრიდან შეუდგება. რაც შეეხება სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს რეორგანიზაციას, ამ უწყების თანამშრომლების ნაწილი ავტომატურად წამლის სააგენტოში დასაქმდება. მთავრობა ვაშლის მაღალი მოსავლიანობის გამო მოსავლის დაბინავებისათვის კიდევ 5 მილიონს გამოყოფს. ამ თანხის გამარტივებულ შესყიდვას კომპანია აკურა განახორციელებს, რომელიც შიდა ქართლის რეგიონში მოწეული სამრეწველო დანიშნულების ვაშლის ჩაბარება გადამუშავებას მოახდენს. კერძოდ, კონცენტრანტის ღვინისა და სპირტის წარმოებას გეგმავენ. TBC-ის მხარდაჭერით მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსის ლეონარდო და ვინჩის ფინალი ჩატარდა. სამეცნიერო კვლევებისა და საინჟინრო მიმართულებით წარმოდგენილი პროექტებიდან 10 კაციანმა ჟიურიმ ჯამში 4 გამარჯვებული დაასახელა. ღონისძიებას მარიამ ადამია ესწრებოდა და დეტალები შეგვიძლია მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსი ლეონარდო და ვინჩის გამარჯვებულები უკვე ცნობილია. TBC ბანკის მხარდაჭერით TBC გალერეაში 18 ფინალური პროექტის გამოფენა და გამარჯვებულების დაჯილდოვება ჩატარდა. 10 ექსპერტისაგან შემდგარმა საკონკურსო კომისიამ ჯამში 4 გამარჯვებული გამოავლინა, რომელთა შორისაც გრან-პრით დაჯილდოვებული პროექტის ავტორის შემეცნებითი ტურით საზღვარგარეთ გაემგზავრება. პირველ ადგილზე გასული 5,000 ლარით, მეორე ადგილზე გასული 3,000-ით, მესამე ადგილზე გასული პროექტის ავტორი კი 2,000 ლარით დაჯილდოვდა. ჩვენი პროექტი ახლა ბაგარემოს მრავალფუნქციურ მონიტორინგის სისტემას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ჩვენი ცხოვრების ძირითად ნაწილს ვატარებთ შენობებში და ძალიან მნიშვნელოვანია იმ გარემოს მონიტორინგი, სადაც ჩვენ ახალ ცხოვრებას ვატარებთ და ამიტომაც ვფიქრობთ, რომ თითოეული მონაცემის კონტროლი და რეგულირება ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა. ეს პრობლემა არც ინტერნეტ სივრცეში არ მოგვიკითხავს და არც ვინმეს უთქვას, რომ ჩვენ უბრალოდ პირისპირ შევეჯახეთ ამ პრობლემას და მაგიტომაც გადავწყვეტეთ ამ პრობლემის რელევანტური გზების ძიება და საბოლოო ჯამში გამოვიგონეთ ისეთი მოწყობილობა, რომელიც ამ ყველაფერს ძალიან კომპაქტურად და ეფექტურად გადაწყვეტა. მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსის ლეონარდო და ვინჩის ფინალურ ეტაპზე პირველ ადგილზე გასული პროექტის ავტორებმა TBC სტატუსის პრიზი ყოველთვიური 1 წლიანი სტიპენდია მოიპოვეს. სენაკის წმინდა ალექსი შუშანიას სახელობის სკოლა გიმნაზიის მე-10 კლასის მოსწავლეებმა მილანა გაგულიამ, მარიამ ბახტაძემ და ანა კალანდარიშვილმა უსინათლოთათვის განკუთვნილი უნივერსალური მოწყობილობა შექმნეს. ჯგუფმა გამოიგონა ხელსაწყო, რომელიც კიდევ უფრო სრულყოფილს გახდის უსინათლოთა მომსახურებასა და მათ ადაპტაციაში დაეხმარება, ისე რომ ვიზუალური დეფექტების კომპენსაცია უსაფრთხო ანალიზატორებით შეხებითა და მოსმენით მოხდება. სპეციალური სტიპენდია TBC-ის რჩეულ სკოლა კანდიდის მე-12 კლასის მოსწავლეს ივერი ჯაჯანიძესაც დაენიშნა პროექტისათვის მაინგარდი. ივერის შექმნილ რობოტს შეუძლია მაღაროში მუშაობა ბევრად უსაფრთხო და კონტროლირებადი გახადოს. მაინგარდი აღჭურვილია ტენიანობისა და გაზის სენსორებით, ნიმუშების ამღები კოვზებითა და რაც მთავარია ვიდეოკამერით, რაც უწყვეტი დაკავშირების საშუალებას იძლევა. TBC უკვე მესამე წელი არის მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსი ლეონარდო და ვინჩის მხარდამჭერი. რა თქმა უნდა, საერთოდ მეცნიერება და ახალგაზრდა გამომგონებლობის მხარდაჭერა არის უმნიშვნელოვანესი, რადგან ჩვენ ვთქვით, რომ პროგრესი და ახალი თაობის მხარდაჭერა არის გადამწყვეტი ქვეყნის განვითარებისთვის და ამიტომ ძალიან დიდი სიხარულით უკვე მესამე წელია, რაც მას ვიძლებთ ამ კონკურსის ფინალურ ეტაპს. მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსი ლეონარდო და ვინჩის შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა 2018 წლის იანვარში გამოაცხადა და მასში მე-9-მე-12 კლასის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. 38 საკონკურსო განაცხადიდან 22 თბილისიდან, 16 ქუთაისიდან, რუსთავიდან, ბათუმიდან, ვანიდან, საჩხერიდან და წალკიდან იყო წარმოდგენილი. გამარჯვებულები კონკურსის პირველ ეტაპზე მოპოვებული ქულებისა და შემდეგი კრიტერიუმების გათვალისწინებით გამოვლიდნენ, რომელთა შორისაც საკვლევის საკითხი, დიზაინი და მეთოდологია
მეთოდოლოგია, შესრულება, კრეატიულობა და პრეზენტაციის უნარი შედიოდა. ვფიქრობთ, რომ სამეცნიერო პოპულარიზაცია არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ქვეყანაში. თქვენ იცით, რომ პრაქტიკულად მეცნიერება არის გარკვეული ასაკობრივ ზღვარს ზემოთ არსებული დღეს საქართველოში, რაც გვინდა რომ შევცვალოთ, გავაახალგაზრდაოთ და უფრო მეტი ინტერესი გაუგვიძოთ ახალთაობას მეცნიერების პოპულარიზაციისთვის. გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურსი ლეონარდო და ვინჩი წელს უკვე მე-9-ად ტარდება. 2016 წლიდან პროექტის ოფიციალური მხარდამჭერი კი TBC ბანკია. კონკურსის მიზანია მეცნიერების პოპულარიზაცია სამეცნიერო სფეროში ახალგაზრდა კადრების მოზიდვა, სამეცნიერო მიმართულებებით მოზარდების ჯერ კიდევ სკოლის ასაკიდან დაინტერესება. ასევე 2010 წლიდან დღემდე კონკურსში 402 საკონკურსო განაცხადი იყო წარმოდგენილი, რომელთაგან 53 გამარჯვებული პროექტი გამოგონებად ჩაითვალა. ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის ახალი წესი გადავადებულია ეროვნულმა ბანკმა საზოგადოებას გაწროლებით განუმარტა, რომ საკუთარ გადაწყვეტილებაში ცხადია ასევე საფინანსო სექტორის რეკომენდაციებიც გაითვალისწინეს. ცვლილებები განიცადა დებულების ბოლო ვერსიამაც, დოკუმენტის გამოქვეყნებას მისი საბოლოო სახით ველი, თუმცა ამასობაში ელენე გოგბერაშვილმა იმუშავა თემაზე და სწორედ საფინანსო სექტორის პოზიციები მოისმინა. მოდი ვნახოთ, რაზე ამახვილებენ ყურადღებას ელენეს რესპონდენტები ყველაზე მეტად. დღევანდელი ნაბიჯი რა თქმა უნდა კმაყოფილი არის და ერთგვარად უდიდესი ნაბიჯი იყო ის, რომ 1 იანვრამდე გადაიწია აღნიშნული რეგულაციის შესვლა. ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის დებულების ბოლო ვერსია პირვანდელ ვარიანტთან შედარებით საბანკო სექტორისთვის მისაღებია. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს, რომ ეროვნულმა ბანკმა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა საფინანსო სექტორის მხარეს, როცა მათ რომისა რეგულაციის იმპლემენტაციამდე მოერგონ ცვლილებებს და ამ ნაბიჯით კმაყოფილია სექტორი, თუმცა ამ მხრივ საბოლოო კომენტარი საბანკო სექტორისგან ჯერ არ მოგვისმენია. გეგმავთ, რომ აღნიშნული რეგულაცია სრულად გავიაზროთ, იმიტომ რომ დეტალები არის შეცვლილი ამ რეგულაციაში და ამის მერე რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით რაზე გავლენას მოახდენს იგი საკრედიტო პორტფელზე ამის კალკულაციას გავაკეთებთ. კოეფიციენტებს რაც შეეხება, კოეფიციენტები პირველადი ვერსიიდან მნიშვნელოვნად შეიცვალა, ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მნიშვნელოვანი სახეცვლილება განიცადა ამ კოეფიციენტებმა და დღის მდგომარეობით არის, ვთქვათ, რაღაც ნაწილში გაურმაგებულიც კი. დებულების პროექტში ჰეჯირებული და არაჰეჯირებული მსესხებლებისთვის სულ 4 საშემოსავლო საფეხური დარჩა, მაგალითად თუ 1000 ლარამდე აქვს პირს ყოველთვიური შემოსავალი, მას საშუალება აქვს სესხის მომსახურებაში გადაიხადოს შემოსავლის 25-დან 35%-მდე. 2000 ლარამდე შემოსავლის შემთხვევაში ზღვარი 35-დან 45%-მდეა და ასე შემდეგ. არაჰეჯირებული მსესხებლების შემთხვევაში კოეფიციენტები გაცილებით დაბალია. რეგულირება არ კრძალავს არაფორმალური სექტორიდან ან ნაღდი ანგარიშწორებით მიღებული შემოსავლის შემთხვევაში სესხის გაცემას. რეგულაცია არ ზღუდავს ასევე სესხის აღებას უცხოეთიდან ფულადი გზავნილებით შემოსავლის საფუძველზე, თუმცა ორივე შემთხვევაში სესხის გამცემი გადაწყვეტილებას შიდა პროცედურების შესაბამისად მიიღებს. რეგულაციების ბოლო პროექტი მოსწონთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ნაწილსაც. არჩილ ბაკურაძე ამბობს, რომ რეგულაციების ბოლო ვერსია გაცილებით დაბალანსებულია და ასახავს იმ შეთანხმებას, რომელსაც კერძო სექტორმა მარეგულირებელთან მიაღწია. იმ სექტორებში, სადაც დასაფუთებული და დოკუმენტირებული შემოსავალი არ არსებობს, ეროვნული ბანკი წამოვიდა იმაზე, რომ აღიაროს ის სხვა შემოსავლები ჩვენი, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიის მიხედვით. გარკვეული დათმობა გაკეთდა სტატისტიკური მოდელების, ანუ სკორინგის მოდელების გამოყენებაზე, თუმცა ძალიან მკაფიოდ ჩაიდო ეროვნული ბანკის მოთხოვნა, რაც ჩვენთვის ცნობილი იყო, რომ სკორინგის მოდელები უნდა ითვალისწინებდეს და უნდა ასახავდეს მომხმარებლის შემოსავლის დადგენის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას. ეროვნულ ბანკს რეგულაციების შერბილებისა და დროში გადაწევის გადაწყვეტილებას უწონებს საზოგადოება და ბანკების გამგეობის თავმჯდომარეც. თუმცა გიორგი კეპულაძე აცხადებს, რომ როგორც მოსალოდნელი იყოს ცვლილებებს, აუცილებლად ექნება ნეგატიური გავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე. მცირდება სამომხმარებლო პორტფელი, კომერციული ბანკების ეს განსაკუთრებით დაეტყობა დიდ სისტემურ ბანკებს, ეს მოსალოდნელიც არის და ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ სესხი ნაკლები გაიცემა, ან ბანკების მოგება შემცირდება
და ვირა კარგია, მაგრამ ეს სამწუხაროდ არ არის ეს ცალკე აღებული პროცესი. ეს არის ჯაჭვური, როდესაც ნაკლები ფული გაიცემა სესხის სახით, თუნდაც ესე იგი ნაკლებად ხდება დაკრედიტება როგორც შინამეურნეობების, ასევე ბიზნესის. ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკურ ზრდაზე ეს აისახება. რამდენი პროცენტი და როგორ ეს რთული სათქმელია, თუმცა ფაქტია, რომ უარყოფითად აისახება. საფინანსო სექტორს რეგულაციების ზალაში შესვლამდე რამდენიმე კვირა რჩება დამატებითი კითხვებისთვის და კომენტარებისთვის. ამის შემდეგ მოაწერს ხელს ბრძანებას ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და რეგულაცია 2019 წლის იანვრიდან ერთდროულად გავრცელდება როგორც საბანკო, ისე მიკროსაფინანსო სექტორზე. დაკრედიტების შეზღუდვასთან დაკავშირებული რეგულაციების განხილვებსა და კონსულტაციებში ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი ეროვნულ ბანკთან და ბიზნეს სექტორთან ერთად აქტიურად იყო ჩართული. ირაკლი ლექვინაძე ამბობდა, რომ გონივრული იქნებოდა სულ მცირე ერთთვიანი გადავადება, რათა დებულების იმპლემენტაციასთან დაკავშირებით ტექნიკური საკითხებიც გადაჭრილიყო და შინაარსობრივად დებულება მეტად ოპტიმალური გამხდარიყო. შინაარსობრივ ნაწილში უნდა დაახლოებოდა ბიზნეს სექტორის მოთხოვნებს, ასევე უნდა უპასუხოს გამოწვევებს, რაც ჭარბვალიანობას უკავშირდება, აღნიშნავდა ის. დღეს ჩვენი სტუმარია ირაკლი ლექვინაძე, ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევით. კმაყოფილი ხართ იმ გადაწყვეტილებით, რაც ეროვნულ ბანკმა მიიღო? მე მგონი ჩვენს კმაყოფილებაზე არ არის მთავარია საბანკო სექტორი და საფინანსო სექტორი მიესალმება მთლიანობაში ამ ოპტიმალურ გადაწყვეტილებას, რისთვისაც მინდა პირადად მეც და მათი სახელითაც ეროვნულ ბანკს უთხრა ძალიან დიდი მადლობა, რადგანაც ის კონსულტაციების შედეგი იყო სწორედ ის, რომ ორი მთავარ პრობლემაზე იქნა პასუხი გაცემული, ერთი ტექნიკური ნაწილი, რომ ნებისმიერი ფორმით აღნიშნული დებულების იმპლემენტაცია სჭირდებოდა გარკვეული დრო და მისი დებულების საბოლოო ვერსიიდან მინიმუმ 1 თვე და ეს ნაწილიც მიღწეულია და მეორე თვითონ შინაარსობრივი ნაწილი, რომ არ მომხდარიყო ისე თვითონ გარკვეული მოთხოვნების სიმკაცრეს არ მოეხდინა ოპტიმალურზე და პროპორციულზე მეტი გავლენა დაუშვათ იმ შედეგზე, რაც საბოლოო ჯამში შეიძლება ბიზნესის ბევრი სექტორისთვის ყოფილიყო დრამატული. ამიტომ ტექნიკურ ნაწილშიც და შინაარსობრივ ნაწილშიც კონსულტაციების შედეგად მოხდა საკმაოდ ოპტიმალური ცვლილებების განხორციელება და მე ვფიქრობ, ზუსტად მოხდა დამიზნება იმ პრობლემაზე, სადაც მაგალითად არის ჭარბვალენობის პრობლემა და სადაც სავალუტო ფონდიც ითხოვს ეროვნული ბანკისგან, რომ ამ პრობლემას მიექცეს ყურადღება და გარკვეული ჩაშლა, რომელიც არის სწორედ გულისხმობს შემოსავლების მიხედვით, შემოსავლების ნაწილის მიმართვას სესხის დაფარვისკენ ეს პროცენტული გრადაციები სწორედ ამის დასტურია და ბუნებრივია ასევე რიგი შერბილებები, რომლებიც საბოლოო ჯამში ისეთი დრამატული არ იქნება ბიზნეს სექტორისთვის, როგორც ეს თავიდან ჩანდა პირველად ვერსიებში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კონსულტაციები ნებისმიერ დროს არის პოზიტიური და შედეგის მომტანი, როდესაც არსებული პრობლემიდან გამომდინარე, ყველა მხარე თანხდება იმ ოპტიმალურ წერტილზე და იაზრებს იმას, თუ რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ ერთის მხრივ მაკრო ნაწილში არ იყოს პრობლემა და მეორეს მხრივ მიკროეკონომიკურადაც რეგულაციის გავლენა იყოს შედარებით ოპტიმალური. მეორეს მხრივ მივიღეთ ის, რომ ჩვენ არ ვშორდებით პასუხისმგებლიანი დაკრედიტების თემას და ვერ ვიტყოდი, რომ ეს ფლატესტი გამოკვეთილი კურსია ირაკლი, მაგრამ ფაქტია, რომ ამ დინებაშიც კვლავ რჩებით, მაგრამ მოდი თემა რო შევკრათ, ასევე მნიშვნელოვანია იმ ფორმალური სექტორის თემაც, რომელიც ეროვნულმა ბანკმა ცალკე გამოყო, საუბარი არის დასაქმებულები, რომელთა ანაზღაურება არ აღირიცხება ეროვნულ ბანკში, მოდი გავცდეთ ბიზნესის თემას, თუმცა ეს ხალხის ბიზნესმენები არიან, იდეაში ეგრე გამოდიან, თვითდასაქმებულები და დასაქმებულები. და აქაც ცალსახა ინსტრუქცია ეროვნული ბანკის მხრიდან, რომ მათ არ მოუწევთ იმ რეგულაციებში მოხვედრა და ეს მათ შორის იგულისხმება 1 იანვრიდანაც და მათ არ მოუწევთ დამატებითი ამ შემთხვევაში ბიუროკრატიის გავლა, საბუთების წარდგენა, მაგრამ აქვე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც დღეს და 3 დღის წინ თქვი ჩემს პროლოგში. გაცილებით გაიოლდება, თუ თქვენი შემოსავლები იქნება გალეგალიზებული ბანკში, ეს აიოლებს არა მხოლოდ სესხის მიღების პროცედურებს, არამედ აიოლებს სესხის მოცულობასაც იმთავითვე და მის პირობებს. ამიტომ ერთია, რაც ეროვნულმა ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება ამ სექტორთან დაკავშირებით, რომლებიც არიან ვინ? ტაქსის ძღოლები, ძიძები, საკმაოდ დიდი სექტორია, მაგრამ ეს მომენტს თუ გაითვალისწინებთ, კარგი იქნება. დამატებით ალბათ ბატონი ირაკლი ლექვინაძეს გეტყვით. აბსოლუტურად გეთანხმები, გიორგი და გავაგრძელებ ამ აზრს. ეს
სექტორი არის საკმაოდ დიდი სექტორი და თუ ნახავთ დაუშვათ პრობლემური მსესხებლების სტრუქტურასაც შეიძლება ამ ნაწილშიც არ იყოს ისეთი დრამატული მოცულობა, იმიტომ რომ ესენი არიან შემოსავლიანი ადამიანები, მათ არის არარეგისტრირებულები, თუმცა მათ აქვთ გარკვეული უნარი იმისა, რომ აღებული სესხების დაფარვა უზრუნველყოფს. თუმცა აბსოლუტურად მოყვებით ლოგიკაში, რომ მნიშვნელოვანია რეგისტრაციები და საბანკო არხებში მოქცევა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი ხდებიან ბევრად უფრო მიღებულები, ესე რომ ვთქვათ, იმისთვის, რომ უფრო მეტი ფინანსური რესურსით შეძლონ საკუთარი მიზნების ხედავს საფინანსო ინსტიტუტის შესაბამისად. ეს აბსოლუტურად სწორია და კიდევ ერთხელ ვამბობ, პასუხია თუნდაც იმ რეკომენდაციაზე, რასაც სავალუტო ფონდი და სხვა ინსტიტუტები იძლევიან ეროვნული ბანკის მიმართ და მე მესმის აბსოლუტურად ამ ნაწილში ეროვნული ბანკის პოზიცია და ის პრინციპულობა, უშუალოდ რაც მას ჰქონდა გარკვეული საკითხებთან მიმართებით. კიდევ ერთი თემა იყო, რომელიც ამ რეგულაციებთან დაკავშირებით საკმაოდ მძიმედ მოსასმენი აღმოჩნდა, მათ შორის მოსახლეობისათვის, რომელსაც შესაძლოა ეს რიცხვებში გარკვევა უჭირს ხოლმე, მაგრამ როცა იყო საუბარი, რომ ეკონომიკური ზრდის შენელებას გამოიწვევდა და აქ ბევრი სხვადასხვა ციფრი დასახელდა, რამდენი პროცენტული პუნქტით ექნებოდა გავლენა. ამ ცვლილებების შემდეგ მართალია ჯერ საბანკო სექტორის დათვლილი არ აქვს საბოლოო ჯამში ამ დოკუმენტის გაცნობის ეტაპი არის ახლა რეალურად ფინანსური სექტორის წარმომადგენლების მხრიდან, მაგრამ მაინც ელოდებით თუ არა რომ ეს ნიშნულით შეიძლება გადაიხედოს, რაცაც ეკონომიკურ ზრდაზე შეიძლება გავლენა მოეხდინოს. ეს აუცილებლად გადაიხედება, საბანკო სექტორი და საფინანსო სექტორი თვლიდა დაახლოებით 3%-იან გადახრას, ბანკი თვლიდა სადღაც 1%-ამდე გადახრას, თუმცა იმ ცვლილებების შემდეგ რაც მოხდა, მე ვფიქრობ, ეს ციფრი იქნება დაახლოებული თუნდაც იმ პროგნოზთან, რომელსაც ეროვნული ბანკი ალბათ, თუმცა ამას ალბათ შეფასება ჭირდება და ამას თვითონ საბანკო სექტორი ისაუბრებს იმ დაშვებებით. საბანკო სექტორი ზოგადად რა თქმა უნდა მკაცრად აფასებდა ამ ყველაფერს და ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ყოველთვის ჯობია რომ ისეთი შეფასება გაკეთდეს, რომელიც იქნება შედარებით ისეთი ნეგატიური პროგნოზების გათვალისწინებით. უფრო ისეთი პროგნოზით, ისეთი სცენარით, რომელიც მაქსიმალურად იზრდება. საბანკო სექტორი ერთის მხრივ კონსერვატული იყოს, რაღაც ჩაკეტილი რაღაცა თავის იმგენში და მეორეს მხრივ საკმარისია რაღაც დაემუქროს და გარკვეული ცვლილებები მოხდეს, აფეთქდებიან ხოლმე და ან ძალიან მუქრად ან ძალიან ბატო საბანკო და იქ არის მიკროსაფინანსო საკმაოდ დიდი სექტორი, ჯამში ორივესთვის მე ვფიქრობ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებია მიღებული ამ საბოლოო და 2019 წელს თქვით კიდეც მათი ასოციაციების თანდასწრებით ახლა ჩვენ ცვლილებებს ველით ამ ბაზარზე, მოხდება გამსხვილებები, განსაკუთრებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში ეს არის გარდაუვალი პროცესი, რომელსაც ჩვენ ცალსახად ამ შემთხვევაში მე ასე მგონია რომ ვერ ავწდებით. ხო, შემდგომ ნაწილში თუ იქნება ასევე რაღაც რიგი შენიშვნები ტექნიკური თუ სხვა შინაარსობრივი ხასიათის ჩვენც მზადავართ, რა თქმა უნდა, გარდა მიკროსაფინანსოსა და საბანკო სექტორისა ჩვენთან ასევე არის რიგი საკითხები, რომელიც არის იგივე სალიცინგო კომპანიებისგან და არის ასევე არასაფინანსო სექტორისგან, იგივე ლომბარდების საავტო ჯიხურები და ასე შემდეგ, იქაც იგეგმება გარკვეული ცვლილებები და ჩვენ მომზადებული გვაქვს ასევე გარკვეული ამ ნაწილშიც სამშაო პროცესი ეროვნულ ბანკთან, მათგანაც არის საკმაოდ ისეთი შემხედრი ნაბიჯები და ვფიქრობთ, რომ მათი მოთხოვნები, რომელიც უკავშირდება ესეთ ძირითადად გარკვეულ ტექნიკურ საკითხებს, რომელიც მნიშვნელოვანია მათი ოპერირებისთვის, ამ ნაწილშიც იქნება გარკვეული თანხმობები და შეთანხმებები. რეგულატორებს, მათ შორის ეროვნულ ბანკსაც და სახელმწიფოსაც ყველა შემთხვევაში, რასაც ვაკვირდები ირაკლი, სავალუტო ფონდის ბოლო მონიტორინგის დასკვნიდან მოუწევს დაკვირვება ერთ თემაზე, რომელიც უკავშირდება ფონდის მიმართებას ჭარბ კონცენტრაციასთან დაკავშირებით საბანკო და სამედიცინო სექტორში. მე და თქვენ ამაზე ბევრჯერ და ბევრი გვისაუბრია. ალბათ მიღმა ამ ყველაფრისა, რასაც ისეთი მარეგულირებლები აკეთებენ, როგორც ეროვნული ბანკია, ეს ის მისახედი თემაა, რომელიც სახელმწიფოს 2019 წელს დაუდგება. თქვენ რას ფიქრობთ? მე ვფიქრობ, ეხლა წინასწარი შეფასების გაკეთება რთულია. კი ბატონო. თუმცა არსებობს გარკვეული ციფრები, რომელსაც ეყრდნობა აღნიშნული შეფასება, თუმცა თუნდაც რენტაბელობის მაჩვენებლები, რაც ცხადია საქართველოში და რომლის შედარება შეიძლება სხვა ქვეყნებთან, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კონკურენციის აგენტოს დასკვნა იქნება ის ამოსავალი წერტილი, რომელიც შემდგომ გარკვეულწილად მოქმედების ნაწილს ჩამოაყალიბებს.
ალბათ შეფასების შემდეგ და თუ იქნება რაიმე რაბიჯები დაგეგმილი, ამ ნაწილში უკვე ალბათ ჩვენ გვექნება გარკვეული ჩართულობაც, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ბიზნესს ეხება და ბიზნესი ალბათ ჩვენთან დაიჭერს ამ კომუნიკაციას თუ ეს ნაბიჯები მათ მნიშვნელოვნად შეეხება და ასე რომ ველოდებით ამ ნაწილშიც ეს ნახევარ საათში დაახლოებით ჩვენ ეკონომიკის მინისტრის სტუმრობას ველით საქმიანი დილის სტუდიაში. მე ვიცი თქვენი მუდმივი კომუნიკაცია უწყებასთან, პირადად გიორგი ქობულიასთან. რეგულაციები არ იქნება ცხადია ჩვენი მთავარი თემა საუბრის, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ის რაღაც დონეზე გარკვეულია და ამოწურულია. თუმცა არა მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროსთან ირაკლი, რა არის ყველაზე ცხელი საკითხები, რაზეც თქვენ ფედერალურ და ადგილობრივ მთავრობებთან გიწევთ? კი, დიდი წილი ჩვენი საკითხები, რა თქმა უნდა, არის ინდივიდუალური кейსები, რომელიც უშუალოდ კომპანიებს ეხება და ამაზე ჩვენ ესე ღიად არ ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ შორის ურთიერთობას ეხება, ძირითადი თუ შევხედავთ თემატურად არის რა თქმა უნდა ფინანსთა სამინისტროსთან საკითხები ძირითად ნაწილში ეს არის ძირითადად დაბეგვრის ნაწილი ჯარიმების საურავები თუ შემოწმების შედეგები და ასე შემდეგ თუმცა ძალიან ისეთი კარგი ხარისხის კომუნიკაცია გვაქვს ფინანსთა სამინისტროსთან და შემოსავლების სამსახურთან და თუნდაც ფინანსთა სამინისტროს თავების საბჭოზე მიღებული გადაწყვეტილებები სადაც ხშირად ჩვენ წარმომადგენელი ძის და ჩვენი რეკომენდაციებიც განხილვაც ხდება ეს საკმაოდ შედეგიანია. მეორე უწყებრივი უწყება რომელთანაც გვაქვს ესე ვთქვათ ასე რომ საკითხების კუთხით ყველაზე ესეთ რაოდენობრივი განხილვა არის ეკონომიკის სამინისტრო და ქონების მართვის სამსახური აქაც მინდა აღნიშნო რომ კომუნიკაციის ხარისხი საკმაოდ მაღალია გუშინაც იყო მაგალითად უწყებათა კომისიის სხდომა რომელსაც მინისტრი ხელმძღვანელობს და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ რამდენიმე ათეული საკითხი იყო და ძალიან ესეთი პრობიზნესური გადაწყვეტილებები და საკითხები წყდება რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა მე მივესალმები ამას იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია რომელსაც აქვს პრობლემა თუნდაც საინვესტიციო ვალდებულებების შესრულებაში დროის გადავადებაში სხვადასხვა ობიექტური მიზეზებით შეფერხებაში მაქსიმალურად ხდება ისეთი გადაწყვეტილებების მიღება რომელიც ბიზნეს აძლევს საშუალებას რომ არ შეჩერდეს, ქონება არ ჩამოერთვას და ოპერირება გააგრძელოს. მე სადაც რესურსი ამოწურულია, ბუნებრივია. აქ შეუძლებელია სხვანაირად, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ გადაწყვეტილებები თუნდაც აი ეს კომისიის მუშაობის ფორმატი რო განვიხილოთ, არის ძალიან პრობიზნესური ბოლო პერიოდში. მე ამას მივესალმებით, რა თქმა უნდა. მადლობა. კითხავს არ ვიტოვებთ, იმიტომ რომ კომუნიკაცია გუშინაც ყოფილა და შესაბამისად რა სიახლეებიც იქნება სულ რამდენიმე წუთში ნახავთ საუბარში გიორგი ქობულიასთან. ირაკლი ლექვინაძე ბიზნეს ომბუდსმენი ვსტუმრობდა, მასთან საუბარს სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ ჩვენს ვებგვერდზე. ეხლა მამინდი შედარებით ძელვადიანი პროგნოზი და მერე უკვე ვაიმე, ფასიანი და უფასო რეკლამებით გამოტენილი სარეკლამო ბლოკი. დათქვით და ამასობაში კი მომზადეთ ძალიან საინტერესო სტუმრობისთვის ჯორჯენ მოთრენ ფაუერი წლის შეჯამებას იწყებს. ძალიან საინტერესო სიახლეები გვაქვს ამ კომპანიისგან. მალე დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ერთი წლის განმავლობაში 140 კილომეტრზე მეტი. წყალმომარაგების სისტემის ცვლილებაზეა საუბარი, ესეთია კომპანია GWP-ის 2018 წლის გეგმაც და მე იმედი მაქვს სტატისტიკაში ყოველ შემთხვევაში არ ვცდები. არ არის ჩემთვის ამ კომპანიის ინფრასტრუქტურული სამუშაოები და მისი სტატისტიკა უცხო. ფაქტია, ძალიან რთულია სრულად ყველა პროექტს მიატევნო ამასობაში თვალი, როცა წყლის გეგმა ძალიან დიდ, ხო, წლის გეგმა წყალთან დაკავშირებით არც ეგ შემშლია დამიჯერეთ. უბრალოდ ძალიან დიდ მასშტაბებს წვდება და ეს არ არის მარტო ტელევიზიის და პროლოგში ნათქვამი 140 კილომეტრი. სულ რამდენიმე დღესწინადელი ანგარიშით კომპანიამ განაცხადა, რომ 13 კილომეტრიანი მაგისტრალური სამუშაოები კახეთის გზატკეცილზე სრულდება, რა დროსაც სრულად შეიცვალა წყალსადენის ქსელი და მონტაჟდება ევროსტანდარტის ჩამკეტ მარეგულირებელი ურთულები და ამისთვის 4 მილიონამდე ლარის ინვესტიცია იყო განხორციელებული. ვიდრე 2018 წლის შემაჯამებელ სტუმრობას დავგეგმავთ, დღეს გვაქვს საშუალება, რომ Georgian Water and Power-ის მიმდინარე თუ დასრულებული პროექტები მოვიკითხოთ და მაყურებელი საქმის კურსში ჩავაყენოთ, როდის დასრულდება მათ გარშემო მიმდინარე სამუშაოები. მოკლედ, მას პინძლობთ ლუკა ჩაჩიბაიას, GWP-ის ოპერაციების მართვის დირექტორს და გურამ ახვლედიანს, ინვესტიციების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელს, ესეც GWP-დან. მოგესალმებით, მადლობა. გურამ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. 140 სწორი იყო? ნამდვილად 140 სწორი არის, სწორი ციფრია. ანუ პირდაპირ ეთერში რომ ამოწმეს 300 გიზდები. აი, გაგძელე რანა. კარგი, რა ეტაპზე ვართ 2018-ის გეგმის შესრულებაზე დღეს? 140 კილომეტრის დასრულება 2018-ის ბოლოსთვის დაწნებულა რომ მოესწრება, მაგრამ დღეს რა დაგრჩათ? დილა, მშვიდობისა, მოგესალმებით, მე ვესალმებ მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ კომპანია GWP-ის სტრატეგიული მიმართულება არის წყალმომარაგების სისტემის განახლება და განვითარება. კომპანია ორიენტირებულია სამ ძირითად პრინციპზე, ეს არის მაღალი ხარისხის ინფრასტრუქტურის მოწყობა, ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და ასევე ჩვენი დარგის სპეციალისტების განვითარება. ნამდვილად წელს 140 კილომეტრზე მეტი ახალი ქსელი, წყლისა და წყალანირების ქსელი გავიყვანეთ. ანუ მეტი. ცოტათი მეტი. და სწორად აღნიშნეთ, ჩართო ქონდა გუშინ წინ უკვე ერთ მხარეს კახეთის გაწითლის ერთ მხარეს უკვე დავიწყეთ გზის მოწესრიგების სამუშაოები და ამ დღეებში უკვე დასრულდება, რაც კარგი საჩუქარი იქნება მე მგონი მოსახლეობისთვის. წელს საკმაოდ მასშტაბური პროექტები განვახორციელეთ და მაგალითად კოსტავა შარტავაზე მთლიანად გამოვცვალეთ ქსელები. ქსელის მოწყობა წყლის ეს არ არის მილის ჩადება და დაერთება, ეს საკმაოდ კომპლექსური თემა არის. მე მინდა აღვნიშნო, რომ მასში შედის ქსელის ავტომატიზაცია, მისი რეგულირება წნევის და მოსახლეობასთან რაც თავარია სტაბილური მიწოდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შარტავას და კოსტავას გარდა კიდევ ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ ქალაქის მასშტაბით. ესენი არის ისეთ უბნებში, როგორც არის ვაზის უბანი, ვარკეთილი, გლდანი. მინდა აღვნიშნო, რომ ურბანული განვითარებისთვის ასევე მოხდა ძალიან საინტერესო პროექტები. მოვაწყეთ ახალი ქსელები, როგორც წყლისა და ასეთ წყალარინების, ისეთ ადგილებში, სადაც ისტორიულად წყლის მიწოდება არ ყოფილა. ქსელი არ არსებობდა საერთოდ და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ზედა ზონებში, როგორც არის ბეთანია, კვესეთი, კაკლები, ამ ადგილებში ხდება და მთლიანად 35 კილომეტრის სიგრძის ქსელის მთლიანად გაყვანა. ეს წლევანდელი გეგმის ნაწილი იქნება ზედა ზონების დასრულება მოწყობა და თუ 2019-ში ინოცვლებს რა? მოგახსენებთ, მაგალითად კაკლები უკვე დასრულების ეტაპზეა და წლის ბოლოს მორჩება მთლიანად ძირითადი სამუშაოები.
და უკვე რაც მოყვება აბონენტების დაერთება. რაც შეეხება დანარჩენებს ბერთან ეკვესეც ჩვენ ვარაუდობ და ვიმედოვნებთ რომ პირველი კვარტლისთვის უკვე მთლიანად მოხდება ხალხელების 2019 წელს. მე მივაყოლებ 2019 წლის გეგმებზეც პირველი კვარტლის ნაწილი გავიგეთ, მაგრამ დანარჩენი მიმართულებით რჩება თუ არა რომელიმე მსხვილი უბანი, სადაც 2019-ში GWP გეგმავს რომ კონდეს საინვესტიციოდ განსაკუთრებული ლოკაციები გამოყოფილი. იცით, ჩვენი კომპანია საინვესტიციო პროგრამა საერთოდ ორიენტირებულია გრძელვადიან პროექტებზე და გრძელვადიან მიზნებზე. ჩვენ როდესაც ზემოთ აღვნიშნე ორიენტირებული ვართ ახალ ტექნოლოგიებზე, ამ ახალ ტექნოლოგიებს სჭირდება დარგის სპეციალისტები, რომელიც ამას ხელს შეუწყობს. ჩვენ თანამშრომლობთ წამყვან კომპანიებთან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ხარისხიანად ვემსახურებით. აქედან გამომდინარე, წელს და კიდევ 2 წლის განმავლობაში ვაპირებთ სადღაც 200 მილიონი ინვესტიციის ჩადებას. ჩვენ ძალიან ახლოს თანამშრომლობთ როგორც მერიასთან ისე გამგეობასთან და ჩვენ წელს სამუშაოებს, რაც GWP-ის იმაში. აბსოლუტურად. ჩვენ მე მაინც ესეთი რაღაცა ლუკა მაპატია რომ გაწყვეტინებთ 200 მილიონიანი ინვესტიციიდან გამომდინარე. მან არის ის, რასაც თქვენდებთ გუნდში, იმიტომ რომ მათი კვალიფიკაცია მუდმივად იყოს ამაღლებული. არის ასევე საუბარი ძალიან მნიშვნელოვან ტექნიკურ გამოწვევებზე, იმიტომ რომ თქვენ სურვილი გაქვთ რომ დანერგოთ ის, რაც მაქსიმალურად დიდხანს და უპრობლემოდ უხარვეზოთ მოემსახურება 200 მილიონში რეალურად ყველა ეს კომპონენტი შედის და მათ შორის ინფრასტრუქტურული სამუშაოები. აბსოლუტურად. დიახ, ამ 200 მილიონში შედის როგორც ინფრასტრუქტურული სამუშაოები, ასევე სხვა საინვესტიციო და პროექტები, რაზეც გურამი ალბათ მოგვიანებით მოგახსენებთ. ჩვენ ამ ეტაპზე სადღაც 4000 კილომეტრი სიგრძის ქსელების მეურნეობას ვემსახურებით და ამის 35% უკვე განახლებულია. ჩვენ ვაგრძელებთ ისევ ამ მიმართულებით მუშაობას, რომ მოხდეს სწორედ მაღალი ხარისხის და ეს 35% მე წინა ინტერვიუებიდან რაც მახსენდება, ფაქტიურად მათ შორის არის ის, რომელიც არც არასდროს განახლებულა დღე პირველიდან, როცა კიდევ თქვა თბილწყალკანალი მოეწყო, ხო? ნამდვილად ესე არის. დასაგებია. კარგი, რახან თან სატელევიზიო ალავერდიც გააკეთა ლუკამ. ქსელის გაუმჯობესების გარდა კიდევ რა პროექტებია GWP-ის Georgian Water and Power-ის ქვეშ გურამ, თქვენ როგორც საინვესტიციო მიმართულების შემწყნელმა, რომ ამაზეც გითხრათ, ბრძანა. დიახ, აუცილებლად. დილამშვიდობთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი კომპანია მომდენო 3 წლის განმავლობაში, როგორც თქვენ ახსენეთ, 200 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიციას ახორციელებს ჩვენ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. როგორც ლუკამ აღნიშნა, არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი დავასრულეთ 2018 წელს და 140 კილომეტრზე მეტი სიგრძის ქსელიც გავაახლეთ. გარდა ამისა, წელს 2 სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტი დავასრულეთ. ეს არის გარდაბნის განწმენდი ნაგებობის რეაბილიტაცია და მოდერნიზაცია და ბოდრონაჰესის მშენებლობა. გარდაბნის განწმენდი ნაგებობა არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი რთული საინჟინრო ობიექტი, რომლის განახლებაზეც ჩვენმა კომპანიამ 60 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განახორციელა. და ეს ობიექტი არის დედაქალაქის სისტემის განუყოფელი ნაწილი, რომელიც უზრუნველყოფს ჩამდინარე და კომუნალური წყლების გაწმენდას და მე სწორედ ამ გაწმენდილი წყლის უკვე ბუნებაში დაბრუნებას. ამ პროექტის ძირითად სამშენებლო ნაწილზე მუშაობდა ერთ-ერთი უმსხვილესი ავსტრიული კომპანია Strabag და საინჟინრო და ასე ვთქვათ სამშენებლო ზედამხედველობას გერმანული კომპანია Schlegel უწევდა. გარდაბნის განწმენდი ნაგებობა დღევანდელი მდგომარეობით სრული დატვირთით მუშაობს და სწორედ ამ რეაბილიტაციის შედეგად ხდება ამ წყლის გაწმენდა ევრო დირექტივებით განსაზღვრული ტექნიკური რეგლამენტის შესაბამისად. და ეს უმაღლესი მოთხოვნები რაც არის, რა თქმა უნდა, შესაბამისად მცირდება გარემოზეც ზემოქმედება. რაც შეეხება ბოდრონაჰეს, მის მშენებლობა ჩვენ ოქტომბრის დასაწყისში დავასრულეთ. ეგრეთ წოდებული მწვანე ჰესი აშენდა GWP-ის არსებულ ინფრასტრუქტურაზე და ეს არის 2.5 მეგავატიანი ჰესი, რომლის საშუალო გამომუშავება არის 15 მილიონი კილოვატ-საათი და კერძოდ ამ პროექტში ჩვენ 10 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განახორციელებთ.
Impressive. კარგი. ეს ყველაფერი მე ვიცი, რომ თქვენი კომპანიის მესვეურების საზრუნავი ყოველთვის იყო და მადლობა ღმერთს, რომ ესეთი ხალხი ნეტა ბევრი არსებობდნენ, არის რეიტინგები. სარეიტინგო მაჩვენებლები, კომპანიის აღიარება, რაც მეტწილად განსაზღვრავს შემდგომ თქვენ თავისუფლებას და ამბიციებს, რომ მოიზიდოთ რაც შეიძლება მეტი ინტერესი, ინვესტიციების სახით, ცალსახად გამოხატული. რა ეტაპზეა 2018 წლის მიჯნაზე კომპანიის რეიტინგები, იმიტომ რომ Fitch-მა ბევრმა სხვამ საკმაოდ პოზიტიური გზავნილები გააკეთა, თქვენ ამდენად კმაყოფილი ბრძანდებით ამ მიმართულებით. რაც შეეხება Fitch Ratings, ჩვენ როგორც მახსოვს ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია. მოგახსენებთ, რომ ჩვენ უკვე 2015 წელს მოვიპოვეთ საერთაშორისო სარეიტინგო საგეტო Fitch-ისგან საქართველოსთვის ყველაზე მაღალი, ანუ სუვერენული რეიტინგი BB- და უკვე 3 წლის განმავლობაში ჩვენ ამ რეიტინგს სტაბილურად ვინარჩუნებთ. ეს რა თქმა უნდა ჩვენი კომპანიის მიმართ მაჩვენებელია მაღალი ხარისხის ფინანსური მდგრადობის და სისტემური მენეჯმენტის მქონესთვის და რა თქმა უნდა როგორც თქვენ ბრძანეთ BB-ის რეიტინგმა ძალიან დიდი წილი შეიტანა იმისათვის რომ ჩვენ მოგვეზიდა გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხი საერთაშორისო საინვესტიციო ინსტიტუტებიდან და კერძოდ მოგახსენებთ რომ გარდაბნის და ბოდრონის პროექტი დააფინანსა ნიდერლანდების განვითარების ბანკმა FM-ომ და გერმანიის საინვესტიციო და განვითარების საზოგადოებამ DG-მ და კერძოდ ის სტრატეგიული და ინფრასტრუქტურული პროექტები რომელზეც ლუკა საუბრობდა მაგათი დიდი ნაწილი დააფინანსა ევროპის საინვესტიციო ბანკმა EIB-მ. ლუკა, გეგმები არ შემოიფარგლება მარტო იმითი, რაც ჩვენ ვილაპარაკეთ. ეს სამწუხაროდ საბედნიეროდ მომხმარებლისთვის საბოლოო ჯამში სულ მიმდინარე პროცესია, რაზეც ასევე გიწევთ შრომა, იმიტომ რომ ეს არის ქსელი, რომელიც ამორტიზებულია, ეს არის ქსელი, რომელიც მორალურადაც გაცვეთილია და ყველანაირად რო იტყვიან, რაც და როგორც არის და ფაქტიურად საინვესტიციო აქტივობის გარდა თქვენ გიწევთ მიმდინარე რეჟიმში ძალიან ბევრი სამუშაოება. ეს საოპერაციო მიმართულებით რამდენად უკვე ბოლომდე ასე ვთქვათ ამოიქოქა და მწყობრად არის სპეციალისტებიდან დაწყებული თვითონ პროცესინგი. ძალიან კარგი კითხვაა, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. როგორც ზემოთ აღვნიშნე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მაღალი ხარისხის მომსახურება. და სწორედ პროფესიონალები და სპეციალისტები ამ დარგში, რომლებიც არიან გარანტია საბოლოო ჯამში, რომ ეს ხარისხი მოგვიტანონ, ამისთვის ჩვენ ძალიან დიდ ინვესტიციას ვაკეთებთ. მაგალითად, შევქმნით უნიკალური ტრეინინგ ცენტრი, სადაც ვამზადებთ ჩვენ როგორც საინჟინრო, ასევე საოპერაციო და მომსახურეობის სპეციალისტებს. გვაქვს როგორც სასწავლო ცენტრის პირობებში, ასევე საველე პირობებში ძალიან საინტერესო და ტრეინინგ კურსები და აქედან გამომდინარე ჩვენ ვატყობთ უკვე რომ თან მოტივაციის სახითაც ძალიან კარგია, როდესაც სპეციალისტები მართლაც მაღალ კვალიფიცირებული და პროფესიონალები არიან. ეს უკვე აისახა ჩვენ სარეაბილიტაციო სამუშაოებში და ასევე საავარიო სამუშაოებში უფრო ეფექტურად ხდება ჩვენი მომსახურება ტექნოლოგიებთან. მაგალითად, როდესაც რაღაც დაზიანება ადრე თუ გვიწევდა რაღაც გარკვეული რაოდენობა, ეს დრო შემცირებულად შემცირებულია. მაგ თვალსაზრისით ჩვენ ვხედავთ უკვე ძალიან კარგ ტრენდებს, რომ მომსახურების თვალსაზრისით, თუმცა მოსახლეობა ხშირად არის და უკმაყოფილო ამ თუ იმ მიზეზის გამო, როდესაც ავარია ხდება, მაგრამ მერწმუნეთ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ მომავალში ეს პროცესი იყოს ნაკლებად ტკინული მოსახლეობისათვის და ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ მომსახურება მართლაც იყოს სანიმუშო და სათანადო. მე წარმატებებს გისურვებთ არა მხოლოდ საინვესტიციო და საოპერაციო მიმართულებით, საკომუნიკაციო მიმართულებითაც, რომლითაც ბოლო წელიწადში და მეტია გამორჩეული არის. მართალია გურამახვლედიანი GWP, BMW-სავით მოგდის ჩვენ Georgian Water and Power-თან დაკავშირებით და იმედი ამასაც დავამსხვრევთ. მადლობა მობრძანებისთვის ლუკა ჩაჩიბაიას, იგი ოპერაციების მართვის დირექტორია Georgian Water and Power-ის და გურამახვლედიანი ინვესტიციების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. წარმატებებს უსურვებთ ჩვენს მოსახლეობას, წყლის ძალა მოგცეთ უერთმან, ცოტა გზაგველოდეთ და გიორგი ქობულია, საქართველოს ეკონომიკის მინისტრი შემოგვიერთება სულ რამდენიმე წუთში ამ სტუდიაში.
გიორგი ქობულია საქართველოს ეკონომიკის მინისტრად ამ წლის 12 ივლისს დაინიშნა. მიუხედავად იმისა, რომ მისი სამუშაო გამოცდილება ძალიან ბევრ და მნიშვნელოვან პოზიციებზე ყოფნას ითვლის, ის საქართველოსთვის სრულად ახალი პერსონა იყო და მედიის მხრიდან, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით დიდი იყო ინტერესი თავიდანვე მისი და მისი ხედვების მიმართ. გასული პერიოდის განმავლობაში ივლისიდან დღემდე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის არაერთი განცხადება და შეფასება მოვისმინეთ. რიგ შემთხვევებში ხედვებზეც უსაუბრია. სხვათა შორის მასზე იმის თქმა, რომ მედიას არ წყალობს, რთულია სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომების თუ ცალკეული შეხვედრებისას კომენტარები რამდენჯერმე და არაერთხელ სხვადასხვა თემაზე მოვისმინეთ. თუმცა სტუდიაში და ზოგადად ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემებში დღეს პირველად არის და მადლობა მას ამისთვის. თემაც ბევრი გვაქვს სასაუბროც და იმედია სხვა შემთხვევებიც მოგვეცემა, რომ დაინტერვიუების შესაძლებლობა გქონდეს. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მადლობა რომ გამხართ ჩვენთან ერთად. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. მაგინზის მართველი პარტნიორობიდან საქართველოში ქვეყანაში, რომლის 2017 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობამ დაზუსტებული მონაცემებით ერთსულ მოსახლეზე $4,046 შეადგინა. ეს რეალობა გვაქვს, ამით ვიწყებთ ბატონ გიორგისთან საუბარს. კიდევ მეც მადლობას ვეუბნები მობრძანებისთვის. ჩვენ გვაქვს ესეთი ტრადიციას ვერ დავარქმევდი, მაგრამ ჯამში გამომდინარე იქიდან, რომ თქვენი პირველი ეთერია ჩვენთან დიახ, იმიტომ რომ მე გუშინ წინათ საზოგადოებრივ მაუწყებელზე თქვენს პირდაპირ ეთერსაც უყურე, ასე რომ არ გვჩება ეგეთი დეტალები. მე მაინტერესებს ის, რაც თქვენ დაგვხვდათ, ბატონ გიორგი, და რეალურად არავინ მუდმივად არც ერთ თანამდებობაზე გამოკერებული არ ვართ. მაგრამ თქვენი ბექგრაუნდიდან გამომდინარე დარწმუნებული ვარ, გექნებათ მიზანი, რას დატოვებდით, რას ისურვებდით, რა მონაცემები, რა ცვლილებები დაგეტოვებინათ, რითითაც გიორგი ქობულია კმაყოფილი დარჩებოდა. უკმაყოფილო რითიც არის ეს ყველაფერი ბიზნეს მედიას დაუტოვოთ მომავლისთვის შესაძლებლად. გიორგი, მადლობთ შეკითხვისთვის. რა თქმა უნდა, ჩემი ძირითადი მიზანი არის ის, რომ ჩვენ დავინახოთ რეალური ცვლილებები მოსახლეობის კეთილდღეობაში. ჩემი ძირითადი მიზანი არის ის, რომ ჩვენ შევქმნათ სამუშაო ადგილები და გავზარდოთ ადამიანების საშუალო შემოსავლები. რა თქმა უნდა, ამას სჭირდება დრო, ჩვენ ყველამ ვიცით, მაგრამ ის ინიციატივები, რომლებიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ჩვენ თვლით, რომ ამ ინიციატივებმა შეიძლება უკვე ძალიან ახლო მომავალშიც გამოიღონ შედეგები. ჩვენ როგორც იცით, ჩვენი პროგრამის მიხედვით, სადღაც 450-500 ახალი სამუშაო ადგილის შექმნას გეგმავთ 25 წლამდე და პრაქტიკულად უნდა გავაორმაგოთ საშუალო შემოსავალი ქვეყანაში. ეხლა რის შედეგად მოხდება ეს? როგორც ვიცით, რომ ჩვენ დიდი რაოდენობით მოსახლეობა, ჯერ ესეთი უმუშევრობის დონე მაღალია და მე კიდე არის ძალიან მაღალი დონე თვით დასაქმების სოფლის მეურნეობაში. აი ეს ადამიანური რესურსი, რომელიც საქართველოს გააჩნია, ჩვენ უნდა გამოვიყენოთ და შევართოთ ის ეკონომიკაში. როგორც ვიცით, ეს არის სადღაც მილიონამდე ადამიანი. და ეს არის ძალიან დიდი, ეს ერთი მხრივ რა თქმა უნდა ჩვენთვის გამოწვევა, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ჩვენთვის შესაძლებლობა. კარგია. ადამიანურ ენაზე მოვისმინე ინკლუზიურის თარგმნა, როგორც იქნა თან მისი ხსენების გარეშე, ეს ნამდვილად კარგი შესავალი იყო. მეორეს მხრივ, გეგმოს თუ არა გიორგი ქობულია თავისი მინისტრობის პერიოდში და მას საკმაოდ გამსხვილებული სამინისტრო დახვდა წინადან გამომდინარე, იმგვარი სტრუქტურული რეფორმების გატარებას, რომელიც მთლიანად მე მოვისმინე რამდენიმე შეხვედრაზე თქვენი მოსაზრებები, ბატონო მინისტრო, ის ეხებოდა გადაწყვეტილების მიმღებების ეფექტურობის ზრდას. ადამიანური რესურსი, რომელიც თქვენ ბრძანეთ, მათ შორის ამასაც ხო არ მოიაზრებს ერთის მხრივ თვითდასაქმებულთა ჩართვა ეკონომიკაში, მაგრამ მეორეს მხრივ ხომ არ გვაქვს პრობლემა ბიუროკრატიაში, გულისხმობ თავისთავად ბიუროკრატიის არსებობა, რომელიც ნაკლებად იარსებებდა, რომ ნებელობითი თვისებები ცოტა განუვითარდეთ უფრო მეტად გადაწყვეტილების მიმღებებს. დიახ, გიორგი, სანამ ამ კითხვას დავსვავდი, ზუსტად მაგას გავიფიქრე. ეს გავიფიქრე როგორც ერთ-ერთი ძირითადი ბერკეტი იმისთვის, რომ სწრაფ რეზულტატებს მივაღწიოთ, სწრაფ შედეგებს მივაღწიოთ. ეს არის, რა თქმა უნდა, ბიუროკრატიის აღმოფხვრა სახელმწიფო სისტემაში. დღესდღეობით ერთადერთი პრობლემური სფერო, რომელიც აი ჩემი მოსვლის შემდეგ მე დავინახე, ეს არის ზუსტად ბიუროკრატია და ეს არის გადაწყვეტილებების მიღების ძალიან ნელი ტემპები. რაც პრინციპში ძალიან აბრკოლებს ბევრ ინიციატივას,
რომელიც თავისთავად კარგია და შეიძლება ბევრად სწრაფად შესრულდეს, მაგრამ შეიძლება დღეების გადაწყვეტილი საკითხი, კვირები, თვეები და წლები იყოს სისტემაში და არ იყოს გადაწყვეტილი. ეს არის დაკავშირებული იმასთან, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა როგორც გავაძლიეროთ ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურების და მე ჩემ სტრუქტურაზე ვისაუბრებ, რა თქმა უნდა გავაძლიეროთ ჩვენი კვალიფიკაცია და აგრეთვე უნდა მოხდეს რეალური დელეგირება უფლებამოსილებების და გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობის დელეგირება უფრო დაბალ დონეზე, უფრო საშუალო მენეჯმენტის დონეზე, სამინისტროშიც კი. საქმე იმაშია, რომ დღესდღეობით პრაქტიკულად ყველა გადაწყვეტილება არის ესეთი გამოთქვა, მოდით მინისტრს გითხოთ. ესე არ უნდა იყოს. ამიტომ ყველაფერს რომ მინისტრს გითხავენ, ახლა მე როგორც მინისტრი ვერ გადავწყვიტავ ათობით და ათასობით საკითხს ყოველ დღე. ამიტომ აი ეს კვალიფიკაციის გაძლიერება და აგრეთვე დელეგირება გადაწყვეტილებების და ხალხისთვის მიცემ, აი ხალხი უნდა მიხვდეს ის თანამშრომლები, მან უნდა გაითავისონ, რომ ისინი აგებენ პასუხს გადაწყვეტილებებზე და მათ შეუძლიათ გადაწყვეტილებების მიღება. და აი ეს სისტემის ტრანსფორმაცია, რომელიც ძალიან რთული კულტურული ტრანსფორმაცია. ხო, რთული და ეს არის ერთ-ერთი აი საწინდარი იმისი, რომ ჩვენ მივახციოთ შედეგებს. და ეს შედეგები იყოს მდგრადი. იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავეყრდნობით იმას, რომ დღეს გიორგი ქობული არის მინისტრი და ხვალ ვიღაცა არის მინისტრი და ჩვენ უნდა შევქნათ სისტემური მანქანა. რომელიც შეუცვლელად გახდეს ამ ყოველთვის სწორი გადაწყვეტილებების მიღებას, სწრაფად მათ მიღებას, პასუხისმგებლობის აღებას და პრაქტიკულად ეს უნდა იყოს აი საწინდარი და საფუძველი პერმანენტული ეფექტურობის დის. კვალიფიციური კადრების ნაწილზე კიდევ დავბრუნდებით ევროსაბჭოს იმ დასკვნიდან გამომდინარე, რომელიც იყო DCFT-ის აღსრულების თემაზე, მაგრამ მინდა გითხოთ ზუსტად თქვენს დაქვემდებარებაში არსებული კადრების გუნდზე, რომელსაც გარკვეული ცვლილებები ვიხილეთ ამ ბოლო დღეების განმავლობაში. ვინ არის ის ადამიანი, ვინც სულ რამდენიმე დღის წინ წარადგინეთ მოვალეებს? ჩვენ არ ვიცნობთ ბატონ ლაშა მიქავას, რომელიც კერძო სექტორიდან არის ბოლოს გადმოსული. თუ არ ჩავთვლით პერიოდს, როცა იგი თქვენი მრჩევლის თანამდებობას იკავებდა. მე როგორც ხვდები, ამითი მოხდა 6 მოადგილი გუნდის დაკომპლექტება უკვე ეკონომიკის სამინისტროში. ცოტა მეტი ბატონ ლაშა მიქავაზე და თქვენს გუნდზე სამინისტროში. დიახ, მე გეტყვით, რომ ეს დაკომპლექტება და ორგანიზაციული ტრანსფორმაცია ეკონომიკის სამინისტროში გაგრძელდება წლის ბოლომდე. გასაგებია. თქვენ კიდე დაინახავთ ცვლილებებს. გასაგებია, მადლობა, ეს საინტერესო ამბავია. ეს ერთი. როდესაც მე მინდა თქვა, რომ ლაშა მიქავას მე ძალიან დიდი ხანია ვიცნობ სტუდენტობიდან. ამიტომ მე ვიცნობ მას როგორც მაღალი დონის პროფესიონალს, ძალიან სანდო ადამიანს, რომელიც პრინციპში გამოირჩევა ძლიერი ანალიტიკით, კარგი გადაწყვეტილებების მიღების უნარჩვევებით. ეს ადამიანი, რომელსაც რა თქმა უნდა აქვს მიღებული ძალიან მაღალი ხარისხის განათლება ამერიკის შეერთებულ შტატებში ბიზნეს უმაღლეს სკოლაში, აგრეთვე შემდგომ ჰარვარდის უნივერსიტეტში უმაღლეს კვალიფიკაციის კურსები და აქვს ძალიან მრავალფეროვანი გამოცდილება. იგი იყო მაგალითად ერთ-ერთი ძალიან დიდი ტელეკომის კომპანიის უკრ ტელეკომის გენერალური დირექტორი რაღაც პერიოდში და მისი გამოცდილება, რა თქმა უნდა, რაც არ არის ნაკლებად მნიშვნელოვანი, მას აქვს გამოცდილება სახელმწიფო სექტორშიც თავის დროზე საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდა, მას აქვს დიდი გამოცდილება აქტივების მართვაში, იმიტომ საინვესტიციო ფონდის მმართველი პარტნიორი იყო ერთ-ერთი საინვესტიციო ფონდის და რა თქმა უნდა ეს საკაპიტალი ხო ბატონ თორსტევანი აღარ მახსოვს სახელი, მაგრამ გამიმართულებებს მიყავს ბატონ მიქავას დღესდღეობით მიყავს ქონების მართვა და სახელმწიფო ქონების მართვა ეს ერთ-ერთი მძიმე და მნიშვნელოვანი მიმართულებაა და მეორე მიმართულება ის ყველაფერი რაც დაკავშირებულია ტელეკომთან და ტექნოლოგიებთან, ინტერნეტიზაციასთან. პერსონებიდან ახლა პროექტებზე მინდა გადავერთოთ, მათ შორის სანამ თქვენ სამომავლო გეგმებზე გადავნაცვლებთ წინა მორბედების მიერ დაწყებულ და განხორციელებულ ნაწილებზე, თქვენ ახსენეთ ჩეკინ ჯორჯია, იყო აწარმოებასთან დაკავშირებით გაკეთებული კომენტარებით, რომ მან წლის განმავლობაში თუ ზუსტად მახსოვს რიცხვი 240 მილიონის ინვესტიცია
ინვესტიცია უზრუნველყო საქართველოსთვის მიმდინარე წელს. კიდევ ხომ არ გეკ, მაგრამ რაღაც ცვლილებები შეიტანეთ. მათ შორის იყო საუბარი, რომ შეიძლება გადაიხედოს ეკონომიკურ ატაშეებთან დაკავშირებული პროექტი, თუმცა იმ ადამიანებს გამოიყენებთ სხვა მიმართულებით. ამ ნაწილშიც გეგმავს თუ არა გადახედვას იმ გეგმების, რომელიც ჩვენ მიმართულებით ატაშეებს არც დაგვინიშნავს. არა, შერჩეული იყვნენ კადრები და შესაძლოა მათი დასაქმება და გამოყენება სხვა ნაწილებში ყოფილიყო. არის კიდევ პროექტები, რომელსაც ამ ხელისუფლების, თუმცა თქვენი წინამორბედებისგან ვისმენთ, რომ განხორციელდებოდა, ან ხორციელდებოდა, მაგრამ თქვენ გეგმავთ, რომ რაღაცა სახელუცვალოთ, ან რა ანაკლოვანებებს ხედავთ, რომელსაც რა თქმა უნდა, შეიძლება მინდა აბსოლუტურად კაფიოთ თქვა, რომ არ არის არავინ და არც ერთი ადამიანი რასოს უმოვლეს შეიძლება შეცდომა არ დაუშვას, რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ ეს არანაირად არ არის არავის კრიტიკა. მე მინდა თქვა, რომ ჯერ წინამთავრობასთან ძალიან ბევრი სასარგებლო და კარგი ქონდა გაკეთებული, მაგრამ ზუსტად ეს როტაცია და ახალი ხალხის და ახალი სისხლის მოყვანა არის იმის საწინდარი, რომ ჩვენ რაღაც ახალი დაინახოს ახალმომოსულმა გუნდმა და კიდევ უფრო წინ წაწიოს ის კარგი გაკეთებული, რაც უკვე იყო. და ბევრი ეხლა რაც შეეხება რაღაც პროექტების გადახედვას, კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ატაშეების პროექტი. ეს ატაშეების პროექტი ეს არ არის ესეთი მკაფიო, რა თქმა უნდა, რატო აღარ ვაკეთებ, რომ შეცდომა დაუშვე და არაფერი შეცდომა არ დაგვიშვია. ატაშეების პროექტი ეს არის არ არის მოგონილი წინამთავრობის, მართლა გითხრათ, ეს არის ძალიან ბევრი სხვა ქვეყანა, მაგალითად სინგაპური, მე ვაპარაკე სინგაპურის ეკონომიკური განვითარების სამინისტროს ხელმძღვანელს ზუსტად ამ საკითხზე და ზუსტად ის ამტკიცებდა, რომ მათთან ამ სისტემა ძალიან ეფექტურად იმუშავა. ზუსტად როდესაც ატაშეები ყავდათ, რომელიც გამიჯნულები იყვნენ საელჩოებისგან ქვეყნებში და ეხლა ყავთ 600-მდე კაცი ყავს სინგაპურში. ამ მოდელით იყო. აი ამ მოდელით იყო. კი, სრული გამიჯნული. საქართველოსთვის თქვენი გადმოსახედი. ხო, ჩვენ საქართველოს ჩვენი გადმოსახედი, მაინც ჩვენ ვიმჯერეთ საგარეო საქმეთა სამინისტროსთანაც და ჩვენ შევთვალეთ, რომ ჩვენ რესურსი ცოტა გვაქვს იმ საელჩოში, რა კიდე ცალკე რო ატაშეები შექმნათ. ალბათ ჩვენ ამას ამ ეტაპზე ვერ მოვერეოდეთ. ამიტომ ვთქვით, რომ მაინც ალბათ ამ ეტაპზე ჯობია, რომ ეს იყოს საელჩოს ხოლგის ქვეშ, რომ გამოვყოფთ საელჩოში ministris ელჩის მოადგილეს, როგორც ესპანეთის რაღაცა კვალიფიკაციას რანგში, რომელიც აი ამ საქმეს წაუძღობა. ზუსტად იგივე ფუნქციონარად, რაც უკვე გათვლილი ატაშეებზე და ზოგიერთ იმ ადამიანს, რომელიც ჩვენ ატაშედ გვინდოდა, ზუსტად აი ამ პოზიციაზე დავაყენებთ. ეხლა რას გვაძლევს ეს? იმას, რომ რა თქმა უნდა, ცალკე ატაშე, როდესაც ყავს, ძალიან რთულია, რომ მას ლეგიტიმაცია მიცე, რომ ის იყოს თქვა უფრო ადვილად შევიდეს სხვადასხვა კარიბებში და ესე შემდეგ. და როდესაც სინგაპური ხარ და 30 წლის ისტორია გაქვს და რას სხვა არის, ეხლა როცა საქართველოს ხარ და რა თქმა უნდა ელჩის მოადგილე უკვე სხვა რანგია სხვა შეხვედრისასაც სტატუსი ბევრს განსაზღვრავს ამ შემთხვევაში. აწარმოეს გავაგრძელებთ, მაშინ საგარანტიო ფონდს. აწარმოემდე ყველაზე მეტად მაინც მაინტერესებდა მე ჩემ კურსია ამა ბევრი მიზეზის გამო ეს ამბავი. Check in Georgia-ში. ოღონდ ეს კითხვა არ დასმოლა ესე. ყველაზე მეტად რა არ მოგეწონათ. რის გამოც პროექტმა განიცადა კორექცია. მე ვიტყოდი საკმაოდ მნიშვნელოვანი. მე პირადად ის არ მომწონდა როგორც გადასახადის გადამხდელს, მაგრამ მე დღეს არა ვარ რესპონდენტი ბატონ გიორგი. მაგრამ მე მაინტერესებს თქვენ პროფესიონალ ეკონომისტს რა არ მოგეწონათ ამ პროექტში, რის გამოც თქვენ მისი კორექტირება გადაწყვეტეთ. დიახ, რა არ მომეწონა? არ მომეწონა ის, რომ ეს პროექტი მისი დასაბუთება მიბული იყო ტურიზმის ზრდასთან. არ მომეწონა ის, რომ მე ვერ დავინახე რეალურად აი ის კავშირი ამ პროექტის კომპონენტებთან და ტურიზმთან. ეს ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა ქონდა კვლევები გაკეთებული და ჩვენ ვერ დავინახეთ ეს პროექტი გაკეთებული რამდენად ეხმარება ტურიზმის მოზიდვას. ესეთი პროექტის გაკეთება თუ გვინდა ტურიზმის დასაბუთებით ვერ გავაკეთებთ. ეს პროექტი მე როგორც თქვი, გუშინ წინას თქვი ეთერში, რომ შეიძლება ეგეთი ანალოგიური ინიციატივა, რომელიც არ იყო ცუდი თავისთავად სხვადასხვა კუთხიდან, შეიძლება კულტურის სამინისტრომ გააკეთოს. ისეთი კუთხით, რომ დაასაბუთოს, რომ ეს არის თქვა ქართული კულტურის ესე ვთქვათ პრომოუშენის ამ პრომოტირების ერთ-ერთი პოპულარიზაციის ერთ-ერთი კარგია, რა თქმა უნდა. ან ეს არის თქვა რეგიონალური განვითარების კუთხიდან შეიძლება ეს გაკეთდეს, იმიტომ რომ რეგიონში ჩვენ როდესაც ვაკეთებთ თქვა რაღაცა ღონისძიებას, იქ ხალხი იკრიბება და თქვა, ვაჭრობა და თქვა ახალისება ხდება ვაჭრობის და თქვა იგივე კვების ინდუსტრიის და რესტორნის ახალისება ხდება. შეიძლება ამის გაკეთება. მაგრამ ჩვენ არ შევთვალეთ საჭიროდ, რომ ეს პროექტი დღესდღეობით გაგვეგზელებინა. იმიტომ რომ ეს აგრეთვე საქმე იმაშია, რომ ყველა ეს პროექტი
ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ეს პროექტები საჭიროებენ ადმინისტრაციული რესურსს და დროს. კი, ძალიან დიდი. ეხლა ჩვენ გვაქვს შეზღუდული დრო, შეზღუდული რაოდენობით ხალხი ვარ და ჩვენ ეს დროის პრიორიტიზაცია უნდა გავაკეთოთ, რას უნდა დავხარჯოთ. ეხლა იმაზე რომ ჩვენ დავხარჯოთ ეს დრო დღეების განმავლობაში ვიმსჯელოთ იმაზე თუ სად გავმართავთ თქვათ ქართული ხალხური მუსიკის კონცერტს რა, ანუ ჩვენ ვთქვით რომ ეს ეკონომიკის საქმე არ არის რა, იმდენად რა. მეორე მხრივ თქვენ ანა უკაცრავად ახსენეთ როგორც მნიშვნელოვანი აქტივი გუშინწინდელი გადაცემიდან გამომდინარე იგივე ბლექსი არენა. ბლექსი არენა როგორც მოდელი, ბატონ გიორგი, და არა იმის გამო რომ ის აშენებულია ბიძინა ივანიშვილის ფონდის თუ კომპანიის მიერ. რამდენად სწორია მისი შენარჩუნება აქტივში საიმისოდ და რატომ არ შეიძლება რომ მანდაც გარკვეულწილად რაღაცები დაიზოგოს. ერთი წამით რომ მოვაშოროთ მაგ ნაწილს თავი ინვესტორის მომენტი რა, თუნდაც ამ რაღაც турბულენტურ სიტუაციაში ამ ნაწილს როგორ უყურებთ? უნდა იყოს ეს სიპათ ამ შემთხვევაში წარმოქმნილი? ესე იგი, აქ არის როგორც თქვი ესეთი სიტუაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს დავჯდარიყავით გვემჟელა იმაზე ავაშენოთ თუ არა ბლექსი არენა სახელმწიფოს ხარჯზე, ეს არ მოხდებოდა. ვერ მოხდებოდა. ეხლა ეს ჩვენ მოხდა ესე დაემთხვა შემთხვევით, გაგვიმართლა და ესეთი ხო აშენდა და აი ვზივარ ჩვენ და უცებ აშენდა და აი უფასოდ გვაქვს. ეხლა ამ დროს უნდა ჩვენ ვთქვათ უფასოდ ჩვენ გარკვეულწილად ხარჯავს თანხებს ბიუჯეტიდან. ის თანხების ხარჯვა არის პრაქტიკულად არარელევანტური იმ თანხებთან შედარებით, რაც ამ ობიექტის აშენება დაჭდა. იქ არის ლაპარაკი 100 მილიონ დოლარზე აშენება. ესე ჩვენ ეს გვაქვს, ამიტომ ჩვენ დავჯექი და ვიფიქრეთ, რადგან ჩვენ ეს გვაქვს, უკვე შეიძლება თუ არა ამის გამოყენება და გამოყენება ეფექტურად. და ჩვენ თქვით, რომ კი ბატონო, მოდით ჩვენ დავტესტოთ და გავაკეთოთ, გადავხედოთ ამ ბლექსი არენის პროგრამას. და ვნახოთ როგორ შეიძლება მაქსიმალურად ეფექტურად ის გამოვიყენოთ. მათ შორის ტურიზმის მოსაზიდად. ამიტომ ჩვენ მაგალითად ბლექსი არენაზე ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად განახლებული პროგრამა, სადაც ჩვენ ვეპატიჟებით არა მარტო ქართულ, არამედ უცხოელ პრომოუტერებს და ორგანიზატორებს, რომლებიც შეიძლება ჩამოვიდნენ და მათ ჩამოყვეს, თქვათ, მისი მაყურებელიც, თქვათ და მაყურებელ ტურისტის სახით და ჩვენ დღესდღეობით ის ეკონომიკური მოდელი, რომელიც ჩვენ ავაწყობთ ბლექსი არენის, გვეუბნება იმას, რომ პრაქტიკულად შეიძლება ის გახდეს თვითმყოფადი, ანუ არ იყოს საჭირო მისი სუბსიდირება არანაირად. ხელსისტემები შეიძლება გახდეს ჩვენ ნახავთ, თუ ჩვენ დავინახავთ, აი ნახავთ შემდეგი წელიწადი, ყოველთვის ეს გასცენ ინფორმაცია იქ როგორ იმუშავებს. კიდევ ერთ სამთავრობო პროგრამაზე ვიკითხავთ უკვე ბიზნესზე დავინახოთ მერე, ეს შეეხება აწარმოების საქართველოს და საგარანტიო ფონდის შექმნის კომპონენტს. ეს ორი ერთმანეთს რამდენად შეავსებენ და თქვენ კიდევ ერთი ფრაზა გქონდათ ისევ გუშინწინდელ ეთერში, რომ არ მოხდება ისეთი ბიზნესების საზმაოსგან მადლობას ველოდებით სხვათა შორის. ისეთი ბიზნესების დაფინანსება, რომლებსაც თვითონ აქვთ უნარი აიღონ კრედიტი. ამ ნაწილშიც ისევ გარკვეულ შეცდომებზე ხომ არ გვაქვს, შეცდომებთან ხომ არ გვაქვს ადგილი და საგარანტიო ფონდი როგორ შეავსებს აწარმოების ნაწილს? დიახ, საგარანტიო ფონდი ძალიან კარგად ავსებს აწარმოების ნაწილს შემდეგი კუთხიდან. აწარმოებში წარმოიდგინეთ ამ მოდის ადამიანი, რომელსაც უნდა რომ აიღოს სესხი. ის სესხს ჩვენ გვაქვს უკვე მოქმედი პროგრამა სესხის საპროცედურო განაკვეთის დაფინანსების. როდესაც ადამიანი როცა მოვიდა და მას უთხრა ბანკმა, რომ იცით, თქვენი ბიზნესი ისეთი სარისკოა, რომ თქვენ ჩვენ მოგცემთ მაგალითად მხოლოდ 12%-ში სესხს ან 10%-ში. ამ დროს ეს ადამიანი ამბობს, რომ მე ჩემი ბიზნეს გეგმა 12%-იანი სესხი, არ გამოდის და არ გამოდის ეკონომიკა იმ ბიზნესს ხუნა დარჩეს იმ ადამიანსაც რაღაცა. ამ დროს აწარმოებს საქართველოს შემოდის და ამბობს, რომ კი ბატონო, ჩვენ დაუფინანსებთ ამ ადამიანს, თქვათ, რაღაც 7%-ს, 8%-ს. ამ სესხის, ამიტომ სესხი უკვე ბიზნესს გამოდის 4%, თუ 3% და უკვე ან 5% და ეს უკვე გამართლებულია. ამ დროს რა ხდება დღეს? ბიზნესი მოდის კი ბატონო, აწარმოებს საქართველოს დაგიფინანსებთ, ამ დროს ბანკი უტრიალდება ბიზნესს, რომ კი ბატონო, გაზრდამცეს რა ქონებას ჩადებთ? კოლატერალი. და აი აქ ხდება მანდ იყო შევსება იმ ნაწილის. აი ეგ იყო შევსება რა, ეს კოლატერალი, მაგრამ აქვე უნდა გითხრათ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. მათ შორის. რა თქმა უნდა, და ეს იყო შევსება იმაში, რომ ეს პრობლემა იწვევდა იმას, რომ პრაქტიკულად ბევრი ბიზნესი ვერ იღებდა სესხს. აი ხა ჩვენ გვაქვს უკვე საშუალება, რომ რაღაცა თუ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს ბიზნესი, ჩვენ დაუდგებით მათ კოლატერალად, ანუ თავდებში დაუდგებით როგორც თავრობა. ამით გვაქვს. მაშინ ეხლა გადავიდეთ იმ ნაწილზე, რომელიც ვიდრე შესვენება გვექნება მცირედი, მოდი მოვისმინოთ. ბიზნეს მედია დღე პირველიდან ცდილობს ბიზნესის ხმა მედია სივრცეში ისმოდეს
და არა მხოლოდ მედია სივრცეში ვიყოთ თქვენს და ხალხს და ბიზნესს შორის ერთგვარი კომუნიკატორებით, ზოგჯერ პირდაპირ გაგებითაც და ვიდრე სხვადასხვა კითხვებზე გადავალთ, მოდი მოვისმინოთ ბიზნესის კითხვები, რომელიც მათ პირადად ეკონომიკის მინისტრთან აქვთ. საფინანსო დარგის გარკვეული მოთამაშეები, ბანკები, მიკროსაფინანსოები, ლომბარდული ტიპის დაწესებულებები ძალიან დიდ შეზღუდვებს უწესებენ ეკონომიკის განვითარებას. ჭარბოალიანობას იწვევს და პრობლემებთან არის ასოცირებული და ეს ავტომატურად გადმოიტანეს ლიზინგში ისე რომ ანუ ერთ რეგულაციას რო იღებ, რაღაც სხვა დარგს რო ეხება, ამაზე არ ფიქრობენ. ეროვნულ ბანკს აქვს თავისი ხედვა, თავისი ინტერესები, საერთოდ არ აინტერესებს წესით ლიზინგი. ამიტომაც იქ მივდივართ, იმათ ესმით ყველაფერი, მაგრამ ჩვენ რა შუაში ვართ, არც თქვენი ასე ვთქვათ, ზედამხედველი ვართ, არც არაფერი. ეს პარლამენტმა უნდა გადაწყვეტოს, პარლამენტში მივდივართ, იმათ საერთოდ გაგნებაში არ არიან და ამიტომ ჯობია გვენდონ, გადახედონ გვერდით ქვეყნების მაგალითს, გადმოვა ასლი გადაიღონ, რაც გაკეთდა ამ ქვეყნებში, იგივე თურქეთში, რომ დარგის განვითარებას ხელი შეუწყო. ეს არის პირველი ავტომფლობელთა პასუხისმგებლობის სავალდებულო კანონის ამოქმედება უკვე საქართველოს მოქალაქეებისთვის. არის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ეხება, რადგან ჩვენ მუშაობთ ყოველდღიურად მთავრობასთან, მაგალითად, ესტონური მოდელის გავრცელება სადაზღვევო კომპანიებს. ანუ ამაზე ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, დღევანდელი პრემიერი მაშინ ფინანსთა მინისტრი იყო და პრინციპში ჩვენ გვეგონა რომ შევჯერდით ამაზე, რომ ნამდვილად ეკუთვნის სადაზღვევო ჭირდება სადაზღვევო ინდუსტრიას. ვისურვებდი უფრო სწრაფად განხორციელდეს ისეთი საკონძო რეფორმის განხორციელება, როგორც იგივე რაც ვახსენე, ფასიანი ხელოვნების რეფორმა, ხო? ასევე ვთქვათ, გადახდის უნარობის რეფორმა. ძალიან კარგი რომ გამოსწორდა ანგარიშვალდებულების და საერთოდ კოოპერაციული გამჟღავნების თემა. იმ ფაქტმა, რომ ირანის არმატურამ 0-დან 25%-მდე 25% ბაზრის დაიკავა აპრილიდან ოქტომბრამდე, ნუ ეს არ მე მგონი საგანგაშო. ჩვენ გვჭირდება ორივე ირანული პროდუქტის აკრძალვა დღეს, იმიტომ რომ ეს არიან წესების დამღუპვები და გრძელვადიანში ანტიდემპინგური კანონი, იმისათვის რომ ჩვენ გავახორციელოთ ინვესტიციები. საწარმოოს დარჩენების აღრიცხვიანობას, პოლიტიკას, როგორ უნდა ჩამოიწეროს, ეს დღემდე გადაუჭერი პრობლემა არის. თუ ეს პრობლემა არ გადაიჭირა, მე რაც გითხარით, არ ამგონია ინვესტიციები გახორციელდეს. პრობლემა მაგალითად არა ჩვენთვის არაფერი არ კეთდება იმისათვის, რომ გამოიყოს ადგილები, სადაც უნდა მოხდეს ჩვენი პროდუქციის რეალიზაცია. ეს არ იყო მხოლოდ 5 კითხვა, რამდენიმე საკითხია მასში გაერთიანებული, რასაც ვისარგებლებთ ეხლა სარეკლამო პაუზით. მithumetes უკვე 15 წუთზე მეტი ავსაუბრობთ, 20 წუთი ავსაუბრობთ ეკონომიკის მინისტრთან, ამ კითხვებსაც გადავავლებთ თვალს. ბატონი გიორგი ქობულია რჩება ჩვენთან ერთად. ჩვენ მანამდე რეკლამით დათქვით, არ ვიცი რამდენად დათქვებით. ფასიანი და პოლიტიკური რეკლამები წამოვიდა ახლა კიდე და დათქვით რითაც გინდათ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარი ბევრია და მადლობა სტუმარს, რომ კვლავ რჩება ჩვენთან ერთად. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია აგრძელებს დილას საქმიანად სტუდიაში, თორე მისი დილა ყოველთვის საქმიანია, ეს აკრიარ საქართველოშიც და ვიდრე გაუბრუნდებოდა სამშობლოს. მიყვეთ თანამიმდევრობით. პირველი თემა, ბატონ გიორგი, იყო ლიზინგის თემა, ისედაც სამკომპანიანი ასოციაცია, რომელიც რეალურად ამ შემთხვევაში საუბრობდა სების რეგულაციებზე. შედარებით მოძველებულია კომენტარი გამომდინარე აი ეს უკავასი იქიდან, რომ ამას წინ დაასწრო ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება ამ რეგულაციაზე, მაგრამ თქვენი პოზიციაც მაინტერესებს ლიზინგზე. ლიზინგზე ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ჩვენ პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ დაწერილი გვაქვს კანონი ლიზინგთან და ფაქტორინგთან დაკავშირებით, რომელიც ახლა განხილვაში არის და ალბათ იქნება მიღებული საკმაოდ სწრაფად, რომელიც დაარეგულირებს ამ სფეროებს. ერთი, მეორე რაც მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ლიზინგსაც უნდა შეეხოს რაღაც ნაწილობრივ მაინც ის რეგულაციები, რომელსაც ჩვენ ვლაპარაკობთ და ბევრი ლაპარაკი მიდის, საბანკო რეგულაციები, იმისთვის რომ ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ თუ ადამიანი თქვა ცხეს იღებს
ბანკში, მაგრამ არ აქვს საკმარისი ან დაუცველია სოციალურად და არ აქვს საკმარისი საშუალება ან ვერ ხდება იმას და ჩვენ მინდა რომ დავიცვათ ეს ადამიანი იმისგან რომ არა იყოს უაზრო სესხი, ჩვენ რა თქმა უნდა ეს ადამიანი უნდა დავიცვათ აგრეთვე რომ არ შევიდეს უაზრო სალიზიგო სქემაში. ეს მომენტი იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ცალკე დაეგულდება და საერთოდ უკვე განხილავს კანონის, რომელიც დაწერილი როგორც ამბობთ. პრაქტიკულად შეიძლება დეკემბრის თვეში უკვე გასახელებლად გამოვიდეს. გასაგები. შემდეგი თემა იყო ესტონური მოდელი, რომელსაც თქვენ სხვათა შორის თქვით, რომ თვითონ ამ მოდელმა გაამართლა, მაგრამ ის მხოლოდ ნაწილზე ვრცელდება, სადაზღვევო სექტორი დიდი ხანია ითხოვს, რომ მათზე გავრცელდეს, სამართლიანად ითხოვენ და რამდენად შესაძლებელია. პერიოდულად ბანკებიც ითხოვენ, ისაც არ ეზარება. ეს უფრო დაზღვევასთან დაკავშირებით. ეს ისე მე მინდა თქვა რომ დაზღვევა ეს არის ერთ-ერთი ის სფერო, რომელსაც დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში და ჩვენ ველოდებით დიდ განვითარებას ამ სფეროში. არ არის ჩვენთან დაზღვევა დიდად განვითარებული, როგორც ვიცით, როგორც სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ამიტომ დაზღვევასთან დაკავშირებით ესტონური მოდელის გამოყენება ჩვენ ახლა ეს განხილვაში გვაქვს და შეიძლება რაღაცა ფორმით დაზღვევასაც მიუყენოთ ეს სასარგებლო კანონი, რომელმაც მოგცა კარგი შედეგი უფრო ინდუსტრიულ სექტორებში, რეალურ სექტორებში. მიკროსაფინანსო კომპანია კრისტალის გენერალური დირექტორი ბატონ გიორგი საუბრობდა გადახდის უნარიანობის კანონზე და ზოგადად ფასიან ქაღალდების ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ბაზაზე. დიახ, ბატონ გიორგის მინდა უპასუხო, რომ აგრეთვე ფასიან ქაღალდებთან და საინვესტიციო ფონდებთან დაკავშირებით კანონი აგრეთვე არის შემუშავებული, აგრეთვე არის განხილვაში და შეიძლება დეკემბერში უკვე იყოს განხილვაში. საინვესტიციო ფონდებზე ბატონ გიორგი. საინვესტიციო ფონდებზე და ეს კანონი იქნება მიღებული, რომელიც დაარეგულირებს და შექმნის საკანონმდებლო ბაზას იმისთვის, რომ საინვესტიციო ფონდები შეიქმნას და ამ ფონდებმა იფუნქციონიროს საქართველოში. გადახდის უნარიანობა აგრეთვე არის გაწერილი უკვე და ჩვენ ამასთან დაკავშირებით მუშაობთ დონორ ორგანიზაციებთან, რომლებიც გვთავაზობენ და გვეხმარებიან ტექნიკური დახმარების თვალსაზრისით. შემუშავებულია გადახდის უნარიანობის კანონი, აგრეთვე იქნება მიღებული, დაარეგულირებს ესე იგი ეს გადახდის უნარობის შემთხვევებს და რაც ყველაზე მთავარია ჩვენთვის ისევ და ისევ ეს კანონი მოგცემს საშუალებას, რომ გადახდის უნარობის შემთხვევები ძალიან სწრაფად გადაწყდეს. დღეს პრობლემა არის იმაში, რომ წლობით იჭიმება პროცედურები და ეს არეგულირებს პროცედურებს ძალიან მკაცრ ჩარჩოებში სვავს მათ დროის თვალსაზრისით და მე მგონი ამ სფეროში დიდი გარღვევა იქნება ამ კანონის მიღების შემდეგ. ანტიდემპინგური კანონმდებლობა, ხო? შემდეგი იყო ნუგზარ კაჩუხაშვილი საუბრობდა რუსთავის მეტალურგიის დირექტორი ჩვენთან სტუდიაში ამ თემაზე და მათ შორის ირანის არმატურაზე. დიახ, ბატონ ნუგზართან ჩვენ გვისაუბრეთ ბევრჯერ ამ საკითხზე და ანტიდემპინგური კანონი მე გამოვაცხადე რომ უკვე შემუშავებული აგრეთვე იქნება მიღებული. ეს კანონი მოგცემს საშუალებას რომ კანონის ფარგლებში და რაღაცა რეგულაციების ფარგლებში ვიმსჯელოთ დემპინგურ სიტუაციებზე და თუ იქნება საჭირო ჩვენ რა თქმა უნდა მივიღებთ ზომებს რომ დავიცვათ წარმოებელი საქართველოში დავიცვათ ჩვენი წარმოებელი მაგრამ ამის მინდა დავამატო ის რომ რა თქმა უნდა ესეთი შემთხვევები ძალიან რთულია გამოსაკვლევად უფრო ძალიან გამოსაკვლევად რთულია და რა თქმა უნდა ესენი ითხოვენ ძალიან დიდ ანალიტიკას და გამოკვლევას რომ ჩვენ არ დაუშვათ შეცდომა იმიტომ ჩვენ როგორც ჩვენ ყველა ვიცით ჩვენი პრინციპი რომელიც თანამდებობრივები ვარ ჩვენ პრინციპებში და ჩვენი პრინციპი არის ღია ეკონომიკა ჩვენ გვაქვს პრინციპი ღია ეკონომიკის და ეს პრინციპი არ არის დაფუძნებული მხოლოდ იმაზე რომ ჩვენ უნდა გქონდეს ღია ეკონომიკა იმიტომ ეს კარგად ჟღერს არამედ დაფუძნებული იმაზე რომ საქართველოს ზომის ქვეყნებისთვის საქართველოს ეკონომიკის ზომის ქვეყნებისთვის ეს არის ერთადერთი სწორი გზა ღია ეკონომიკა. ნიშნავს თუ არა ეს რომ ფაქტიურად საქართველოს მთავრობას დასჭირდება ან გადაწყვეტილი აქვს კონკურენციის სააგენტოს გაძლიერება, იმიტომ რომ ანალიტიკა, მოძიება ამ მასალებისა და დამტკიცება, რაც რთულესი პროცედურებია და ცივილიზებულ სამყაროშიც კი თვები და წლები გრძელდება, ამას სერიოზული გუნდი და სერიოზული ცოდნა დაჭირდება. დიახ, ანალიტიკის თვალსაზრისით გიორგი მეგეთქვით რომ ჩვენ დაგვჭირდება გაძლიერება და არა მარტო სააგენტოს არამედ მთლიანად აგრეთვე აი ჩემი უწყების და ამას ჩვენ ვაკეთებთ ახლა. აქ მე კიდე დავამატებდი რომ ჩვენ ახლა როგორც იცით ევროკავშირთან ასოცირების ფარგლებში და ახლობასთან დაკავშირებით ჩვენ შექმნით და მივიღეთ უკვე რეგულაციები
სამშენებლო მასალების ხარისხთან დაკავშირებით. ამიტომ თუ თქვათ შემოდის არმატურა ან ცემენტი, ეს გუშინაც ამოქმედა, ევროკავშირზე კითხავთ ბატონ გიორგი. ამას გამოვთვალებ, რომ თუ ირანულმა კომპანიას შემოაქვს თქვათ რაღაც ნაწარმი ან ცემენტი ან არმატურა და ვერ წარადგინა სერტიფიკატი, ის მას ვერ შემოიტანს. ამიტომ ჩვენ ხარისხი უკვე დავიცავით. აი ამ რეგულაციით რაღაც გასაძლო სამშენებლო მასალებს, იმიტომ რომ ბევრი ლაპარაკი იყო არა მარტო იმაზე რომ დემპინგური ფასებია, არამედ ის რომ უხარისხო საქონელი შემოდის. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ კომფორტულად იმასთან დაკავშირებით, თუ ხარისხი ჩვენ ხარისხს გავაკონტროლებთ. კარგით, ევროკავშირთან დაკავშირებით კითხავთ, ბოლო ევროპარლამენტის მიერ მიღებულ ანგარიშში წერია, რომ საქართველოს ჭირდება კადრები, კვალიფიციური კადრები უნარებით, რომლებიც DCFT-ის განხორციელებაში იქნებიან კვალიფიციურები. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ DCFT არ არის მხოლოდ ვაჭრობა. თქვენ ითანხმებით თუ არა ამ ერთგვარ შენიშვნას, რომ აქ საკადრო უნარების მქონე ადამიანების ნაკლებობა გვაქვს და თუ კი, მაშინ გადაჭრის პრობლემებს როგორ ხედავთ? რა თქმა უნდა, მე რა თქმა უნდა ამას ვეთანხმები. რომ ჩვენ გვაქვს ეს საკითხი ამ პრობლემების გადაჭრას ჩვენ გეგმავთ იმითი, რომ გვაქვს ძალიან სერიოზული საგანმანათლებლო პროგრამები დაგეგმილი. და ეს საგანმანათლებლო პროგრამები ეხება როგორც რთულ სფეროებს განათლების, ასევე ძალიან დიდწილად ძალიან მარტივ პროფესიებს. მე როცა ვთქვი, რომ კვალიფიკაცია არის ერთ-ერთი დაბრკოლება ჩვენთვის, ძირითადად მე გამოხმაურებები გავიგე, რომ ვიღაც ამბობს, როგორ მე 3 დიპლომი მაქვს და არ მუშაობ და ესე შემდეგ და ეს რა თქმა უნდა მართალია, მაგრამ აქ არ არის უმაღლესი განათლებაზე ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ ყველაზე დიდი პრობლემა გვაქვს აი საბაზისო კვალიფიკაციაში. ანუ ისეთ პროფესიებში, ისეთ პროფესიებში, რომელიც მასობრივ პროფესიებში, მაგალითად ტურიზმში მე დავასახელე, რომ არის პრობლემა, რომ ჩვენ მიმტანები, თქვა აი რესტორნებში, ნუ ესეც კვალიფიკაცია არ გვაქვს, ან თქვა ბარმენები, ადმინისტრატორები სასტუმროებში, ან თქვა იგივე ავეჯში დურგლები. აქ არის ლაპარაკი პროფესიონალურ განათლებაზე. პროფესიულთან ისე პროფესიულზეც კი არა, როგორც მაგალითად ვეტერინარია, ან აგრონომი, ისიც კი არა, ის იმაშიც გარღვევა გვაქვს, ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს აი საბაზისო იმაში და ჩვენ აი აქ უნდა გადავდგეთ დიდი ნაბიჯი წინ. ამითი წავიწია წინ ბევრი ქვეყანა, ისეთი როგორც თურქეთიც არის, რა თქვა, რომელსაც პრინციპში ბევრ რაღაცაში ძალიან კარგი შედეგები აჩვენა. და რასაც ვიტყოდი, რომ ჩვენ არ უნდა გვეთაკილებოდეს ესეთი პროფესიები არავის რა და აი ამას თუ გადავლახავთ, აი აქ იქნება პირველი ძალიან დიდი ტალღა ეკონომიკური ზრდის. კვალიფიციური კადრების ნაწილში თქვენ ასევე თქვით, რომ ინვესტორებისათვის ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. მე ამ კითხვას აღარ დავუბრუნდები, უბრალოდ თქვენგან მაინტერესებს, როცა ინვესტორებს ელაპარაკებით და ბევრ ძალიან მსხვილ კომპანიასთან გქონდათ მოლაპარაკება და ბევრ საინტერესო მოლოდინი გაგვიჩნდა ამასთან დაკავშირებით, თქვენ რას ეუბნებით საქართველოს უპირატესობას, რას აღნიშნავთ ხოლმე? ნუ ჩვენ პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ინვესტორებისთვის საქართველოს უპირატესობა აგებულია მის საექსპორტო პოტენციალზე. ჩვენ გვაქვს საკმაოდ უნიკალური სიტუაცია, სადაც გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთანაც და ჩინეთთანაც. ინვესტორი რომელიც შემოდის საქართველოში, მას შეუძლია წარმოება კონდეს და იქაც შეიტანოს საქონელი თავისუფალი ვაჭრობის ზონაში და აქედან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებით და იგი ეს ბევრ ქვეყანას არ აქვს. მაგალითად თურქეთს აქვს კვოტები ევროპაში, ევროკავშირში საქონლის შეტანასთან დაკავშირებით და კვოტები აქვს თურქეთის თქვა საავეჯო წარმოებას ჩინეთში ვერ შეაქვს. ეხლა თუ გადმოიტანს წარმოებას და განახორციელებს 50%-ზე მეტ წარმოების შინაარს საქართველოში, მას მინიჭება გაკეთებულია საქართველოში ნიშანი და მას შეუძლია ექსპორტი გააკეთოს. ეს არის დიდი უპირატესობა. რა თქმა უნდა, უპირატესობა არის აგრეთვე გეოგრაფიული სიახლოვე. სატრანსპორტო ხაზი. შემდეგი უპირატესობა არის, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ენერგეტიკაშიც. უპირატესობა. რამოდენიმე არის რა, ჩვენ აგრეთვე რა თქმა უნდა, ჩვენი მუშახელი ჯერ კიდევ საკმაოდ იაფია. ამიტომ ესეც უპირატესობაა. მაგრამ რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი ძალისხმევა და ფიქრი გჭირდება რა, რომ ეს უპირატესობები ჩვენ ძალიან კარგად მივაწოდოთ ინვესტორებს. იმიტომ რომ ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა რომ ინვესტორის შემოყვანა ზუსტად ის არის, რაც თქვენ ახლა ახსენეთ. ინვესტორი პირდაპირ გეკითხება, რატომ უნდა მოვიდე მე საქართველოში?
ამიხსენით. აი ეს არის საკითხი. ეს უპირატესობები უნდა გქონდეს. რა თქმა უნდა, უნდა გქონდეს ჩამოყალიბებული და ჩვენი სამინისტრო ახლა ზუსტად ჩვენ მუშაობთ სექტორულ სტრატეგიებთან, სადაც ჩვენ ვაყალიბებთ ამ უპირატესობას და ვაყალიბებთ პროექტებს. რომ ჩვენ ინვესტორებს კი არ უთხრათ, რომ ინვესტორებო, მოდით და გააბანდეთ ფული საქართველოში, არამედ ჩვენ ვთქვათ ინვესტორებო, მოდით და აი ეს სექტორებია, აი ეს უპირატესობები გექნებათ თქვენ საქართველოში, როცა ჩამოხვალთ. ყველაზე მარტივი სექტორი უპირატესობების ახსნისთვის საქართველოს მოგეხსენებათ არის ტურიზმი. სადაც ჩვენ ვაბობთ, ჩვენ გვაქვს დიდი ღვინის ისტორია, ჩვენ გვაქვს ძალიან ლამაზი ბუნება, ჩვენ გვაქვს შესანიშნავი კულტურული ძეგლები და ესე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა, აი ამ სფეროს ხდის ძალიან მიმზიდველს ინვესტორებისთვის და აი აქ ყველაზე მკაფიოდ ჩანს ჩვენი უპირატესობა და ამიტომაც არის, რომ ეს არის ის სექტორი, რომელიც ყველაზე ძლიერად განვითარდა საქართველოს ეკონომიკაში. რამოდენიმე წლის მაგრამ ჭირდება შევსება. ცოტა დრო გვაქვს და ბიზნესის კითხვების კიდევ ერთი კოლაჟი უნდა ვნახოთ და შევეცადოთ, რომ მოკლედ გავცეთ ყველას პასუხი. ნარჩენებზე ვერ მეტი უნდა მოусმინოს ბიზნეს, უფრო მეტი შეხვედრები უნდა კონდეს ბიზნესთან. მე შეკითხვას ალბათ რეკომენდაციის სახით. მეტი კომუნიკაცია და სხვადასხვა სექტორთან, თუნდაც ბიზნესის სხვადასხვა სექტორთან, ვინაიდან პრაქტიკოსები, ის ადამიანები, რომლებიც რეალურად აკეთებენ საქმეს და რომლებიც იხდიან ბიუჯეტში ფულს, არიან მეწარმეები და იმისათვის თუ რამდენად წარმატებულად განახორციელებენ ისინი თავიანთ საქმიანობას, შესაბამისად ეს ყველაფერი აისახება ქვეყნის ეკონომიკაში. ეს მსხვილი ბიზნესი და ამ პოლიტიკოსების სისმერე ჩვენ საშუალო მცირე ბიზნესის ძალიან დიდ პრობლემას. მე თვითონ აგერ ვაქვს კომპანია, მითხრა გავაშენეთ იაპონიაში, ჩვენი ეტიკეტიანი კივიდებს გერმანიაში და მე თვითონ ხანდახან ისეთი მომენტები, რომ რამისა ეს ყველაფერი მივატოვო და სადმე ჰოლანდიაში სადმე წავიდა საფრთხეში. როგორ შეიძლება რომ ადამიანს საკუთარი ბიზნესი ჰქონდეს შენ ქვეყანაში და სხვა ქვეყანაში, სადაც ყველაფერი უკვე დამყარებულია გადანაწილებული არანაირი დიდი შემოქმედებითობის საშუალებით იძულებული ფიქრობენ რომ იქ სახუთი ხელსაწყოა სამუშაოები. ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა მცირე ბიზნესის ხელშეწყობა და მით უმეტეს, როდესაც სოციალურ ბიზნესს მემსახურები და ჩვენთვის პრიორიტეტი უფრო სოციალური მიზანი არის, ძალიან მნიშვნელოვანია შეღავათები, გარკვეული შეღავათები, რა თქმა უნდა უფასოდ არაფერი არ უნდა იყოს, მაგრამ გარკვეული შეღავათების გათვალისწინება სოციალ-მეწარმეების მიმართ და მცირე ბიზნესის მიმართ აუცილებელია. უკეთესი იქნება რომ ეკონომიკური შემოსავლები ზოგადად საშუალო ფენაში გაიზარდოს, ამისაც საჭიროა გაჩნდეს მეტი ახალი საწარმოები საშუალო და მცირე ბიზნესში და კონკრეტ მეტი წახალისება მთავრობის მხრიდან, თუნდაც იგივე სტარტაპების პროგრამა ავიღოთ, მაგრამ რაც თავარია საექსპორტო კუთხით თავარია უფრო მეტი მოქნილობა იყოს დამწყები კომპანიებისათვის. ნარჩენების მართვა. ნარჩენების მართვა. კომუნიკაცია მუდმივი ბიზნესთან და საშუალო და მცირე ბიზნესის ახალისება. იდეაში შეიძლება გაერთიანება ამ ყველაფერს, ნუ საწარმოო საშუალებების შექმნის გარდა, რომელშიც მაინდა-მაინც არ გავცემ პასუხს ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით მოკლედ ვიტყვი, რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც არის დღესდღეობით ჩვენი განხილვის ერთ-ერთი პრიორიტეტული განხილვის საგანი. ჩვენ ვფიქრობთ როგორ დავარეგულიროთ ეს საკითხი და არა მარტო ჩვენ ვფიქრობთ აგრეთვე როგორ შევქმნათ ინდუსტრიული გადამუშავების საშუალებები ძირითადად საერთოდ ნარჩენთან და აი რაც შეეხება ნარჩენების და ნაგვის გადამუშავებასთან დაკავშირებით. ეს არ არის არა მარტო სამეწარმეო ნარჩენები, არამედ პრინციპში ნარჩენები, რომელიც დღეს არ გვაქვს ჩვენ კაფეო სიტუაცია ამ სფეროსთან დაკავშირებით და ჩვენ ეს არის პრიორიტეტი ჩვენ ამაზე მუშაობთ. რაც შეეხება კომუნიკაციას ბიზნესთან აბსოლუტურად ვეთანხმები. ეს ჩვენ ამას ვცდილობთ, ჩვენ ამას ვაკეთებთ, მაგრამ მეტი უნდა გავაკეთოთ. კომუნიკაციის თვალსაზრისით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ გვაქვს შეხვედრები ასოციაციებთან, მე შევხვდი ასოციაციებს, გვაქვს შეხვედრები სამოქალაქო ბიზნესებთან, სხვათა შორის დღესაც მივდივარ ერთ-ერთ შეხვედრაზე ავეჯის კლასტერში, სადაც მინდა გავესაუბრო ავეჯის წარმოებლებს საქართველოში და გავიგო მათ. თურქეთის თემის გაგრძელება, ერთგვარად ეს თურქეთის თემის საქმეებში თურქეთის თემა არის ერთი დიდი თემის გაგრძელება, ყოველთვის
ჩვენ ვთვლით, რომ ავეჯერტი სექტორია, რომელიც უნდა გაძლიერდეს. რაც შეეხება მცირე ბიზნესის ხელშეწყობას და სტარტაპების მოქნილობას და ესე შემდეგ. ჩვენ პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ დღესდღეობით საქართველოში ბიზნესის დაწყება, ბიზნესის ხელშეწყობა, გადასახადები, რომელსაც ჩვენ ვაკისრებთ ბიზნესს და ესე შემდეგ არის ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. და ამაზე მეტყველებს მსოფლიო ბანკის რა თქმა უნდა შეფასება, რომელზეც ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საქართველო გავიდა მე-6 ადგილზე მსოფლიოში. დაუჯერებლად ჯერს, მაგრამ ეს ესეა. ესე იგი ჩვენ აქ ეს არის ის სფერო, რეგულირება, გადასახადები, ბიზნეს დარეგისტრირება და ესე შემდეგ ეს არის ის სფერო, სადაც ჩვენ პრაქტიკულად არაფერი ძალიან ბევრი გვაკეთებია. აქ ლაპარაკი შეღავათებზე, რა თქმა უნდა, შეღავათებს როგორც ვილაპარაკეთ აწარმოა საქართველოსთან საგარანტიო, ალბათ ახლა რომელიც შეეშველება ამ მიმართულებით. სოციალურ მეწარმეობას დაკავშირებით კანონი განიხილება პარლამენტში და იქნება გამოდევი ძალიან სწორად რჩება საპენსიო რეფორმაზე მინდა ვიგეთ. საპენსიო რეფორმაზე თქვენი მოსაზრება, რომელიც თქვენ იდეაში მოდელი დაგვხვდათ, როგორც მინისტრს, გაქვთ თუ არა ერთმნიშვნელოვანი აზრი ამასთან დაკავშირებით, ის განიცდის გარკვეულ კორექციას სამომავლოდ თუ რითი იქნება ის გადაზღვეული, რომ არ იყოს რაიმე failed-თან ასოცირებული მაგალითი. მე მგონი არანაირად არ იქნება ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად მესმის ბევრი ხალხის და მოსახლეობის, რომლებიც დისკომფორტში არიან ამასთან დაკავშირებით, მესმის, რომ ადამიანი ამბობს, რომ ახლა მე თქვათ უნდა გადავიხადო ახალი გადასახადი 2.5%, არა, ჩემი გადასახადი, ან დამქირავებელიც ამბობს 2.5%. რა თქმა უნდა, ეს მტკივნეული არის მათთვის და მე ვითავისებ ამ პოზიციას ამ ხალხის აბსოლუტურად. ამასთან ერთად ჩვენ რაღაც ნაბიჯები უნდა გავუდგათ, რომელიც ცოტა მტკივნეული არის დღეს ჩვენთვის ახლო პერსპექტივაში, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში მოგცემ ძალიან დიდ შედეგს. აი ნახეთ, ადამიანი, რომელიც თქვა დღეს 1000 ლარი აქვს ხელფასზე, გასაგები რომ ის გადაიხდის 16 თუ 17 ლარს შენატანს. ამ დროს როგორც კი გადაიხდის, მას შეუძლია შევიდეს თავის ანგარიშზე საპენსიო ფონდში და დაინახოს, რომ გადაიხდა 16 და უცებ 75 ლარი დაუჭდა ანგარიშზე. მე მგონი ამას რომ ადამიანი დაინახავს, ის მისი ფულია. 75, იმიტომ საერთოდ სადაც თავრობა იხდის იგივე შენატანს აკეთებს, რაც აკეთებს გადამხდელი და რაც აკეთებს დამქირავებელი, ეს უნიკალური სიტუაცია, ეგეთი რამე არცად არ არის. ჩვენ კიდე ძალიან წინ გადავდგით ნაბიჯის ხებთან შედარებით. სხვა ქვეყნებში ესეთი სისტემა არსებობს და სახელმწიფო არ აკეთებს ამ ხელა შენატანს. ჩვენ ვაკეთებთ იგივე ზომის შენატანს და მე მგონია მოსახლეობა ამას დაინახავს და როგორც კი ეს ამოქმედდება, ყველა ძალიან ბედნიერი გახდება, როდესაც ამ ხელა თანხები გაუგროვდებათ ანგარიშზე. გიორგი ქობულია, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, იმედია იმდენი თემა დაგვჭა კიდე მასთან ბლოკჩეინიდან დაწყებული იმით გასავლელი, მაგრამ ეს ხოლმე პირველი მისი ეთერი იყო, პირდაპირ ეთერი BMG სტუდიაში, ამასაც ხაზს გაუსვავ და იმედი მაქვს მე რომ ეს აქტიური კომუნიკაცია გაგრძელდება, რადგან ის რაოდენობა კითხვებისა, რასაც ბიზნესებმა ეხლა მოიწერეს მარტო ამ გადაცემის განმავლობაში, მე არ მახსოვს. ბლოკჩეინზე და დანარჩენზე მხოლოდ ამ გადაცემის მე ვკითხავ. მადლობა მას მოგზაურობისთვის, წარმატებების სურვილ, დიდი მადლობა ეთერისთვის. დაელოდეთ TV პირველი საინფორმაციო სამსახური იწყებს უკვე საქმიანობას.